მშვიდობისა ყველას, ესეც 1 ოქტომბერი, არაჩვეულებრივი შემოდგომის ამინდი და დღეა და დღეც აუცილებლად საქმიანად უნდა დავიწყოთ. საქმიანი დილა იწყება TV1-ის ეთერში BMG-ის ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ივლისის 6.1%-იანი ზრდის შემდეგ აგვისტოში ეკონომიკის ზრდის ტემპი მცირედი ჩენელდა. საქსტატის წინასწარი შეფასებებით 2019 წლის აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ეკონომიკა 5.8%-ით გაიზარდა. 2019-ის 8 თვის საშუალო რეალური ზრდა კი 5%-ით განისაზღვრა. ზაფხულის ბოლო თვეს 16%-იანი ზრდა იყო მსხვილ საწარმოთა ბრუნვაში, მან 7 მილიარდ 285 მილიონი ლარი შეადგინა, სამაგიეროდ აგვისტოშივე 24%-ით არის შემცირებული ახალი კომპანიების დარეგისტრირების მაჩვენებელი. ამ ზრდით და ამ ტემპებით საქართველოს მთავრობა მომავალი წლის ბიუჯეტს სოციალურად დატვირთული პროექტებით გეგმავს რიგ გარეშე მთავრობის ხდომაზე, რომელიც რაღაც ღია გაკვეთილის პრინციპით ჩატარდა მთავრობის მეთაურმა და მინისტრებმა პროფილურად ეკონომიკური განვითარების ბიუჯეტი და ძირითადი პარამეტრები, პრიორიტეტები წარმოადგინეს. პრემიერმა ბიუჯეტის პროექტით, რომელიც 2020-ის საპარლამენტო არჩევნების წინ გამორჩეულად დახუნძლული აღმოჩნდა, ჯამში კმაყოფილება გამოთქვა. მოქალაქეზე ორიენტირებული ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 2020 წლიდან პენსია 20 ლარით იზრდება, ივლისიდან 70 წელს გადაცილებული პენსიონერებისა და პირველი ჯგუფის შშმ პირებზე არის საუბარი, პენსია კიდევ 30 ლარით დამატებით გაიზრდება. ცალკეული მიმართულებებით რომელი მინისტრი რას გეგმავს, ამაზეც აუცილებლად ჩავშლით დეტალურად ინფორმაციას. ფინანსთა მინისტრი გუშინაც გვარწმუნებდა, რომ ეროვნულ ვალუტას გამყარების ყველა წინაპირობა აქვს. ვანო მაჭავარიანი ეროვნული ბანკის მორიგ ახალ ინსტრუმენტსაც აანონსებს და ბიზნესისთვის მოკლე გზავნილის მოვისმინეთ. ფინანსთა მინისტრი ბიზნესს ყველაფერს კარგს პირდება და სიურპრიზებიც არ იქნებაო. საქართველოსა და კორეას შორის შესაძლოა რეგულარული ავიამიმოსვლა დაიწყოს. ამ შესაძლებლობაზე სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციის მე-40 ასამბლეის ფარგლებში მონრეალში გამართულ შეხვედრაზე საქართველოსა და კორეის საავიაციო ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა იმსჯელეს. კომპანია ლოპოტამ საპარტნიორო ფონდისგან საკუთარი აქციები 5.900.000 დოლარად გამოისყიდა. საპარტნიორო ფონდმა ლოპოტა ინვესტმენტთან პარტნიორობა შეგახსენებთ, რომ ჯერ კიდევ 2017 წელს გააფორმა და მოაწერა ხელი, რომლის მიხედვითაც ფონდმა ერთობლივად დაფუძნებულ კომპანიაში, ანუ შეფასებულ ლოპოტაში 5.400.000 დოლარის ინვესტიცია განახორციელა. ქართული პურფუр-თეშვეულის მწარმოებელმა ბრენდმა, რომელიც ძალიან დიდ იმედებს იძლეოდა და გეგმებით სერიოზული ჰქონდა საქართველოს ფარგლებს გარეთაც, თბილისში არსებული ყველა ფილიალი ბროტმაისტერის არის დახურული, გაჩერებულია ქარხანაც, სადაც ბრენდი პურფუр-თეშვეულს აწარმოებდა. მიზეზად კომპანიის დირექტორი ვატო ჩხაიძე BMG-სთან ფინანსურ პრობლემებს ასახელებს. კომპანიის დირექტორი ბრძანებს, რომ ბროტმაისტერს ინვესტორის მოძიება გაუჭირდა და ამ ეტაპზე ეს ვითარება ჩვენ მივყვებით ამ თემას და ყველა დეტალს მოგახსენებთ. რამდენიმე კვირის წინ საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ კვლევას, რომლის მიხედვითაც რამდენიმე კომპანიის ნაწარმში არასასურსათო მინარევები აღმოაჩინეს, კომპანია კულა ლაბორატორიული კვლევებით გამოეხმაურა საერთაშორისო კვლევებით და ისინი აცხადებენ, რომ მათ ნიმუშები გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში შეამოწმეს, სადაც საღებავის არსებობა არ დადასტურდა. რამდენიმე დღით ადრე მარნეულის სასურსათო ქარხანამ წარუდგინა ასევე მოხმარებელს იგივე ფრეზენიუსის ინსტიტუტის ლაბორატორიის შედეგები, რომლის მიხედვითაც ტრადიციული წითელი ტყემალი არ შეიცავს სუდან ერთის არც ერთ ელემენტს, არ შეიცავს. Georgian Airways-ი და მისი მენეჯმენტი რუსეთთან ავიამიმოსვლის შესაძლო აღდგენას მიესალმება. ფრენების აღდგენამდე წინასწარი მოლაპარაკებების დროს ქართულმა მხარემ პრინციპულად უნდა დაიცვას საქართველოს ინტერესები და რეგულარული ფრენები აღდგეს პარიტეტულ რეჟიმში. ამას აცხადებს კომპანიის მენეჯმენტი. ჩვენთვის ასევე საინტერესოა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს მინისტრთა კაბინეტი. ეს უკვე BMG-ისთვის არის საინტერესო.
ავიაკომპანიების დაფინანსებაზე, რაზეც დიდად მოწადინებული იყო ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ძველი ახალი მინისტრები გიორგი გახარიას კაბინეტიდან. ფინანსური სტაბილურობის ანალიზის დეპარტამენტის ყოფილი უფროსი ზვიად ზედგენიძე საქმიანობას საერთაშორისო სავალუტო ფონდში განაგრძობს. ის სავალუტო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მრჩეველი გახდა. მას მინდა წარმატებები უსურვო, ეროვნული ბანკი ყოველთვის არის და დარწმუნებული ვარ, მომავალშიც იქნება გამორჩეული ინტელექტუალების, ეკონომისტების და ფინანსისტების საკრებულო. წარმატებები ზვიად ზედგენიძეს. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ტრადიციულად ეს ანა ლაპიაშვილია. ეს ტრადიცია მიანიშნებს იმას, რომ ყველა დილა თქვენი საქმიანად იწყება, ხართ TV პირველზე და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი BMG თქვენთვის წარმოადგენს ჩვენი ბიზნეს გადაცემების დილის ტოროლას, ასევე საქმიანი დილის სახით. დღეს 1 ოქტომბერია, ყველას ბარაქიან და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. და ეს 1 ოქტომბერის შეულად იქნება საინტერესო, მნიშვნელოვანი, განახლებული ინფორმაციებით დატვირთული და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი სტუმრები და თემატიკით, რომელსაც მომდევნო 3 საათის განმავლობაში შემოგთავაზებთ. ერთ-ერთი თემა, რომელიც უკვე დავაანონსეთ ჩვენს შესავალში, მინდა განსაკუთრებულად მიულოცო ლოპოტას მესვეურებს, გოგა მაისურაძეს და მის პარტნიორებს. ძალიან მაგარი და მნიშვნელოვანი ამბავი. ლოპოტამ საპარტნიორო ფონდისგან $5,900,000 $5,900,000 აქციები სრულად გამოისყიდა. ისტორია ასეთია, საპარტნიორო ფონდმა ლოპოტა ინვესტმენტთან პარტნიორობის შეთანხმებას 2017 წელს მოაწერა ხელი, რომლის მიხედვითაც ფონდმა ერთობლივად დაფუძნებულ კომპანიაში ამავე სახელწოდებით შეფასე ლოპოტა $5,400,000 ოდენობის ინვესტიცია განახორციელა. დაფინანსება სასტუმროს გაფართოებას მოხმარდა. ლოპოტას სასტუმრო კომპლექსი გაფართოებამდე 102 სასტუმრო ოთახს მოიცავდა. განახლებული ლოპოტას დამატებით უკვე 84 ნომრიანი სასტუმრო, ადმინისტრაციული შენობა, 600 ადგილიანი ღონისძიებების დარბაზი, რესტორანი, ბუნგალო, ფიტნეს კლუბი, დახურული და ღია საცურაო აუზები შეემატა. შეფასე ლოპოტა ინვესტმენტმა კახეთში, სოფელ ნაფარეულში, ლოპოტას ტბაზე მდებარე სასტუმრო კომპლექსში ლოპოტას განვითარება ჯერ კიდევ 2007 წელს დაიწყო. დღეს ლოპოტა ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ტურისტული ალაგია საქართველოში. მათ შორის საქმიანიც საქართველოსთვის და მისი სტუმრებისთვის ჩვენ თვალწინ აშენებულ ლოპოტას, მის აქციონერებს და მენეჯმენტს, არჩეულებრივ გუნდს ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ მეტ განვითარებას და შემოსავლებს. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ქართული ეკონომიკისთვის და სახელმწიფოსთვის, ამბავი, რომ მიმდინარე საგადამხდელო ბალანსი უმჯობესდება. პირადად ჩემთვის კვლავ ბოდიშვიხდი თუ ზოგიერთები ამას არ გაიზიარებენ, ეს გაცილებით მნიშვნელოვანი ამბავია ჩემთვის, ვიდრე თამდევად გუშინდელი სტატისტიკის დეპარტამენტის გამოქვეყნებული ზრდის მაჩვენებელი ეკონომიკასთან დაკავშირებით. გოგიტა თოდორაძემ გუშინ 5.8%-ის ეკონომიკური ზრდა დაადასტურა აგვისტოს თვესთან მიმართებაში. წლის მეორე კვარტალში საგადამხდელო ბალანსის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტმა ჯამში 350 მილიონ ლარამდე შეადგინა. დოლარში ეს არის 27,600,000, მაგრამ რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარის შეფასებით, მიმდინარე წლის აგვისტოში, წინა წლის აგვისტოსთან შედარებით, ეკონომიკა, როგორც გითხარით, 5.8%-ით გაიზარდა. 8 თვის ჯამში, იანვარ-აგვისტოში, საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპი 5%-ია და 2018 წელს საქართველოს ეკონომიკა 4.7%-ით გაიზარდა. 2019 წლისთვის კი საქართველოს მთავრობა 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკას ჯერჯერობით 4.6%-იან ზრდას უწერენ. ნახოთ, ეროვნული ბანკის მონაცემებით კი მიმდინარე ანგარიშის ფორმირებაში საქონლით ვაჭრობისა და შემოსავლების ანგარიშს მაინც უარყოფითი წვლილი აქვს, ხოლო მომსახურებით ვაჭრობასა და მიმდინარე ტრანსფერებს ცალსახად დადებითი. აღსანიშნავია, რომ 2019 წლის მეორე კვარტალში მიმდინარე ანგარიშის
უარყოფითი სალდო წილურად თითქმის 63%-ით, ხოლო მთლიან შიდა პროდუქტთან თანაფარდობა 8.2%-დან არის შემცირებული 3.2%-მდე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც მესმის ცოტა სპეციფიურია, მაგრამ მინდა რომ იცოდეს ყველა საქმიანმა და ეკონომიკით დაინტერესებულმა ადამიანმა. ასევე მიმდინარე ანგარიშის ყველაზე დიდი კომპონენტი კვლავ საქონლით ვაჭრობა იყო, რომელიც უარყოფითი სალდო 2019 წლის მეორე კვარტალში წლიურად 13.7%-ით არის შემცირებული და თითქმის 880 მილიონი დოლარი შეადგინა, ეს ლარში 2 მილიარდ 400 მილიონია. იმავდროულად საქონლის ექსპორტი აიხლა ხედავთ, წლიურად 7.7%-ით არის გაზრდილი, ხოლო იმპორტი 2.4%-ით არის შემცირებული. მომსახურებით ვაჭრობის დადებითი ბალანსი, აქ ცხადია, ძირითადად იგულისხმება ტურისტული შემოსავლების გამო. მეორე კვარტალში ის ფარავდა ნაწილობრივ საქონლით ვაჭრობის უარყოფით სალდოს და აღნიშნულ პერიოდში მომსახურების ექსპორტი წლიურად 6%-ზე მეტად გაიზარდა, ხოლო იმპორტი 9.4%-ით არის გაზრდილი. მომსახურებით ვაჭრობის მნიშვნელოვან დადებით ბალანსს მოგზაურთა მომსახურება განაპირობებს, ექსპორტი აქ წლიურად 8.4%-ით გაიზარდა და მეორე კვარტალში, როგორც გითხარით, 2 მილიარდ 400 მილიონ ლარს გაუტოლდა. მიმდინარე ანგარიშის მეორე დადებითი კომპონენტი მიმდინარე ტრანსფერებია, რომლის კრედიტი წლიურად 3.2%-ით შემცირდა და მეორე კვარტლისთვის მიმდინარე წლის თითქმის მილიარდი ლარი შეადგინა, დოლარში ეს არის 373 მილიონი დოლარი. ამ პერიოდში სამთავრობო ტრანსფერები არის შემცირებული, ხოლო კერძო სექტორი უმნიშვნელოდ არის მხოლოდ გაზრდილი. წმინდა უცხოურმა პირდაპირმა ინვესტიციებმა მეორე კვარტალში კატასტროფულად დაბალი 128 მილიონ 700.000 დოლარი, ანუ ლარში ეს არის 353 მილიონი ლარი შეადგინა და ეს მთელი კვარტლური, ასე ვთქვათ, მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 3.2%-ია. გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მან რამდენიმე სერიოზული განცხადება გააკეთა სპეცმთავრობის ხდომიდან, რომელიც ბიუჯეტთან მიმართებაში, ბიუჯეტი დიდი ალბათობით და გარანტირებულად 14 მილიარდ ლარს გადასდება, დანამდვილებით რაც ვიცით არის ის, რომ ნაერთი ბიუჯეტი 16 მილიარდი ლარი იქნება, რის ხარჯზე ხდება მატება, ამას სერიოზული ჩაჯდომა სჭირდება, თუმცა ჩვენ რაღაცეები აღმოვაჩინეთ და გიორგი გახარია და მისი მინისტრთა კაბინეტი მინდა გითხრათ, რომ გუშინ საკმაოდ გულუხვი იყო გადასახადის გადამხდელთა თანხების ხარჯზე, რაზეც პრემიერი მკაცრად აფრთხილებს მთავრობას, რომ ყველა ვალდებულება მიმდინარე და გაისანდელი წლისა აუცილებლად უნდა შესრულდეს. შესრულებას ბევრი სხვა თვისებები და უნარები სჭირდება, რომელიც ჩემთა სამწუხაროდ სახელმწიფო სამსახურში დევალვირდა, სახელმწიფო სამსახურში მოტივაციის ჩემთა სამწუხაროდ უკიდურესად დაბალ ნიშნულზე ჩამოვარდნასთან ერთად, რაც ჯამში უკავშირდება ხედვის შემდგომ უკვე აღსრულების ეფექტურად აღსრულების, ასე ვთქვათ, დეფიციტს და უნარებს. ეს ფაქტია და ამის ინდიკაცია, ყველანაირი ინდიკაცია, ასე ვთქვათ, სახეზია. მოკლედ, მიღმა იმისა, უკაცრავად, რომ ფინანსთა მინისტრმა ვალი დაგვადო გაისანდელი 5%-იანის და ისედაც ძალიან ამბიციურიაო და ლამის საამაყოც არისო დაარსებული ვითარების გათვალისწინებით, რაც რეგიონში ხდებაო, ესეც დიდი ამბავიაო. ეხლა რა გითხრათ, არ ვიცი, რა რეგიონალური დაფარვა იგულისხმო ფინანსთა მინისტრმა, გეოგრაფია და მინიშნებები რეგიონისა აიფაებსაც და ანუ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებსაც განსხვავებულია. თუ არ მომაჭავარიანი გულისხმობდა რუსეთს და აზერბაიჯანს ერთად, მაშინ 5% სანატრელი კი არა, შეიძლება გინესის რეკორდების წიგნში შევიდეთ. თუ მივამატებთ თურქეთს, თლათშავად გვაქვს საქმე ტრამპი ერდოღანის პოლიტიკურ-ეკონომიკური პინგ-პონგის ფონზე, სომხეთი კი მაგრად უბერავს ბევრი სხვადასხვა ფაქტორის ხარჯზე, ჯერი უკრაინაზეა. ამასობაში სტუდიაში იმედია ფინანსთა მინისტრიც ამ დღეებში შემოგვიერთდება, რომელიც გვეტყვის მთავარს, რის ხარჯზე იზრდება ბიუჯეტი წინასაარჩევნოდ, რის საფუძველზე არიგებენ ესეთ დაპირებებს მთავრობის წევრები, როდესაც 2018 წელსაც იყო
რაც მე მახსენდება, შარშან 3-4 უმძიმესი პერიოდი, როცა შემოსავლების რეალური რესურსების ნაკლებობა იყო და თვალშისაცემი იყო ასევე განცალკევებულ საკითხად ათვისების პრობლემები, არ არსებობდა შესაბამისი ფონდები, საიდან მოდის ეს თანხები და უნდა ვიგულისხმოთ ალბათ, რომ დიდი ალბათობით შესაძლოა ერთ-ერთი რესურსი კვლავ იყოს აქციზი, თუმცა საიდან რა და როგორ ამას ჭირდება თავად ბიუჯეტის პროექტი, რომელსაც წავიკითხავთ შთაგონებით, შეგონებით, ობიექტურად და საქმიანად და შემდგომ მოგახსენებთ, ის დღის პირველ ნახევარში არ იყო გამოქვეყნებული. მანამდე კი მოკლედ გუშინდელზე, ანუ მომავალი წლის საარჩევნო ბიუჯეტის პროექტზე, ის არის სოციალური პასუხისმგებლობით გამსჭვალული. აი ესეთ შეფასებას აძლევს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია 2020-ის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს. ბიუჯეტის პროექტი მთავრობამ გუშინდელ 12 საათზე ჩანიშნულ რიგგარეშე სხდომაზე განიხილა. გახარიას განცხადებით 2020-ის ბიუჯეტში ასაკით პენსიონერებისთვის, ასევე 18 წლამდე ასაკის და პირველი და მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის პენსიის ზრდა გათვალისწინებულია. 2020-ისთვის 70 წელს ვადა გადაცილება უკაცრავად და ბოდიშვილი 70 წელს გადაცილებული ასაკით პენსიონერებისთვის, კიდევ ერთხელ ბოდიშვილი, პენსია 50 ლარით იზრდება. ბიუჯეტის პროექტით გათვალისწინებულია ასევე ხელფასების ზრდა მასწავლებლებისთვის, საბავშვო ბაღების აღზრდებისთვის, ჯარისკაცებისთვის, ექიმებისთვის. პრემიერის განცხადებით მასწავლებლების ხელფასი გაიზრდება ჯამში მთელი ამ პერიოდის გათვალისწინებით 300 ლარით, ხოლო საბავშვო ბაღების მასწავლებლების ხელფასი გაიზრდება საშუალოდ 100 ლარით. გაგრძელდება ხელფასების მატება სამართალდამცველების, ჯარისკაცების და მათთან გათანაბრებული პირებისთვის და სახელმწიფო თავისი ვალდებულების ფარგლებში ამ ჯგუფს ხელფასს გაუზრდის მინიმუმ 125 ლარით. 2020 წლის 1 ივლისიდან ასევე გაიზრდება სოფლის ექიმების ხელფასებიც 100 ლარით. ეს არის ერთი მხრივ სოციალურ პასუხისმგებლობაზე აწყობილი ბიუჯეტი, მაგრამ ამავდროულად ისეთი ბიუჯეტი, რომელიც უზრუნველყოფს ეკონომიკურ ზრდას და არ შეაფერხებს განვითარებას, რომელიც ესე ჭირდება ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად, ეს პარამეტრები არის შეთანხმებული ასევე სავალუტო ფონდთან, ეს არის ჯანსაღი პარამეტრები. ხო, სავალუტო ფონდთან, ალბათ ეს იყო მთავარი გზავნილი, რაც ასევე ითქვა გუშინ ფინანსთა მინისტრისგან. ბატონი მაჭავარიანი თulis რომ 2020 წლის ბიუჯეტი არის მოქალაქეზე ორიენტირებული. ანუ თუ მისი და თავრობის წინამორბედებს და ეს თქვა კლასიკოსებს, ჟანრის კლასიკოსებს გადავხედავთ, ყველა წინა წლის ბიუჯეტი სწორედ ასე მოყვიდეს. ანუ როგორც მოქალაქეზე ორიენტირებული. ბატონი ფინანსთა მინისტრი თulis რომ 2020 წლის ბიუჯეტში არის 3 ძირითადი პრინციპი ასახული. და ეს 3 პრინციპი წარმოადგენს იმ დედაბოძებს, გნებავთ როგორც თვითონ ბრძანა 3 ვეშაპს, რაზეც დგას ბიუჯეტის არსი და დანიშნულება. ყოველ შემთხვევაში 2020 წლის მისი სიტყვებით ეს არის სახელმწიფო სოციალური პასუხისმგებლობა, ზრდაზე ორიენტირებული მიმართულებები, ანუ კაფექსი, ანუ კაპიტალური დანახარჯები და ეფექტური მმართველობა. აი აქ ეფექტურ მმართველობაზე ცოტა გავჭედე, მაგრამ ჰენრი პოლსონს რომ წააგავს იერით და საქართველოს ფინანსთა მინისტრია, ეგრევე ეკონომიკური ლიკბეზით დაკავდა, წამში მომახალა და ფინანსური დიალიზიც მისცა და ახსნა, რომ ჩვენ შემთხვევაში ეს ნიშნავს ეკონომიკურად გამართული გადაწყვეტილებების მიღებას, მათ სწრაფ და ეფექტიან აღსრულებას. ამენ. ჯვარი აქაურობას, უბრალოდ მაქაურობას. სხვათა შორის ჩაკითხვით და აქტიურობით გამოირჩეოდა თავად პრემიერ-მინისტრიც, ეხლაც მიჭირს ვიდრე ბოლომდე არ წავიკითხავ ბიუჯეტის პროექტს, განვაცხადო, რამდენად დაეტყო გიორგი გახარიას ხელი წინასაარჩევნო ბიუჯეტს, თუმცა ფაქტია, რომ ცალკეული ჯგუფებისთვის საინტერესო ზრდა და მუხლებია. ცხადია ჯერჯერობით სულ ხარჯების, ის ფაქტია, რომ ეს ბიუჯეტი დიდად არ შეიცვლება, არ ამოყირავდება, ასე ვთქვათ, პარლამენტში, თუმცა აუცილებლად დაბრუნდება მთავრობაში ფორმალური დაზუსტებისთვის, ესეც განუყოფელი ნაწილია იმ ფორმალობებისა, თუ გნებავთ საბიუჯეტო პროტოკოლისა, რაც არის განხილვები პარლამენტში და შემდგომ საბოლოო დამტკიცების პროცედურები, სავარაუდოდ დეკემბრის თვეში. თან გახარებული იქნება ყველა.
ჩვენც მათ შორის აქ საწყენი არაფერი არ არის. ფრენები აღდგენილი იქნება რუსეთის ფედერაციასთან, ეგრე გააგრძელეთ. ფრენაც მათ შორის ბატონებო, თუმცა მოდით ყველამ ერთად გავაკეთოთ შემდეგი. თუ ჩვენი შვილებისთვის, შვილიშვილებისთვისაც გვინდა ჯანსაღი სახელმწიფო, არ ვიყოთ ესე ბოლომდე შეთხელეშილი და რადიკალურად დამოკიდებული არც ერთი სახელმწიფოს ხასიათზე და ურთიერთობებზე. განსაკუთრებულად საუბარია ოკუპანტის და მინდა გითხრათ არც სტრატეგიული პარტნიორებისა, რომელიც რაღაცა ისეთი პირობითი ცნება გახდა არსებულ არეულ მსოფლიოში, რომ მე ვერას ხვდები და ვერც ვერაფერს გავხვდები ამ თემაზე მეცადინეობით და ხვალ ბუკა პეტრიაშვილის მორიგ სტუმრობას დაველოდოთ, ის გაცილებით უკეთ ახსნის რა ხდება და გვეტყვის მსოფლიო როგორც ასეთი როგორ გამოიყურება მიმდინარე კვირაში. თუმცა ვიდრე ბუკა გვესტუმრება, უკვე დღის ბოლოს ბიუჯეტის პროექტი დაიდო სამთავრობო ვებ გვერდებზე მიყოლებით აი ესეთი ძალიან სერიოზული ჩაშლი და მისი მიხედვით 2020 წელს აგერ ნახეთ მთავრობა აპირებს 900 მილიონი ლარის საშინაო ვალის და 1.855 მილიონის მოცულობის საგარეო ვალის აღებას. ეს იმის ფონზე რომ 1 მილიარდს საგარეო ვალს გაისად უნდა მოემსახუროთ. ბიუჯეტის დეფიციტი 2.6-2.7%-ზეა. აი ეს დანამდვილებით ჩანს. ნაერთი ბიუჯეტის მოცულობა დადასტურებულად 16 მილიარდი ლარია, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტის მოცულობას მთავრობა 14 მილიარდ ლარზე გეგმავს. აქედან გადასახადების მეშვეობით იქნება ამ გადასახადების მეშვეობით იქნება მიღებული 10 მილიარდ 320 მილიონი. ცალკეული გადასახადების მიხედვით შემოსავლების პროგნოზი შემდეგნაირად გამოიყურება. დამატებითი ღირებულების გადასახადი 4 მილიარდ 333 მილიონი, მოგების გადასახადი თითქმის მილიარდია 950 მილიონი, საშემოსავლო 3 მილიონ ნახევარი, აქციზი მილიარდ 380 მილიონი, იმპორტი 80 და სხვა გადასახადები 191 მილიონი ლარი. ამასთან ცნობილია საქართველოს მთავრობა 2019 წლის ბიუჯეტის კორექტირებასაც გეგმავს, რის შედეგადაც საშინაო ვალი წელსაც 900 მილიონ ლარამდე გაიზრდება. აქამდე იქამდეც ძალიან მაგარი ამბები გვაქვს და ესეც უნდა მოგიყვეთ. Forbes საქართველოს 30 under 30-ის შერჩევისთვის ლიდერების შერჩევის პროცესი იწყებს. აპლიკაციის ონლაინ ფორმის შევსება დაახლოებით ხვალ მაქსიმუმ ზეგიდან შეგეძლებათ, ვისაც წარმატებაც საქართველოს ბაზარზე ადვილად იზომება. მე ამ პროექტზე ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო და აუცილებლად ბევრსაც მოგიყვებით, ამიტომაც დავიწყე დღეს ლაპარაკი, მაგრამ მის დეტალურ აღწერას რასთან გვაქვს საქმე, Forbes-ის ერთ-ერთი წამყვანი პროექტის სახით, ამას უკვე მთლიანად ანალაპიაშვილს მივანდობ, რომელიც დეტალებში და ის სრულ, ასე ვთქვათ, დეტალებში გაგვარკვევს 30 under 30-ის თემის. და მე მგონი ხვალ გვექნება შესაძლებლობა, რომ უკვე სრულად გავიცნოთ ამ ინფორმაციას და ზუსტად გვეცოდინება ვის, როგორ და როდის შეუძლია აპლიკაციების შევსება. იქამდე ჩვენს ბიზნესი ახლებს უნდა ჩავხედოთ, რომელსაც მუდმივად BMG ახლებს და მოდით გადავხედოთ, როგორი არის განახლებული მონაცემები. 2020 წლის ბიუჯეტის ასიგნებები 14 მილიარდ 211 მილიონ 880,700 ლარი იქნება, რაც 2019 წლის ბიუჯეტის გეგმასთან შედარებით მილიარდ 121 მილიონი ლარით მეტი არის. 2019 წლის ბიუჯეტის ასიგნებები 13 მილიარდ 90 მილიონ ლარს შეადგენდა. პროექტის მიხედვით კი ყველაზე მეტი თანხით ჯანდაცვის სამინისტრო დაფინანსდება. მოდით ჩავხედოთ სამინისტროების მიხედვით ახლა თანხების განაწილებას. 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად მოცულობები აი ასეთ სურათს გვაძლევს. ფინანსთა სამინისტროს შემთხვევაში 93 მილიონია. 2019 წლის ბიუჯეტთან შედარებით ზრდა არის 2 მილიონი ლარი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შემთხვევაში 364 მილიონი ლარი გამოიყოფა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემთხვევაში 2 მილიარდ 71 მილიონ 600,000 ლარი იქნება დაფინანსება. იუსტიციის სამინისტროში 203 მილიონი ლარი დაფიქსირდება და ზრდა აქ დაახლოებით 22 მილიონამდე არის. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შემთხვევაში 4 მილიარდ 350
147 მილიონი ლარი აქვს განსაკარგი ეკატერინე ტიკარაძეს, საგარეო საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში 159 მილიონი იქნება განკარგვაში. თავდაცვის სამინისტროს 880 მილიონი ლარი ექნება, შინაგან საქმეთა სამინისტროს კი 770 მილიონი ლარი. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შემთხვევაში 353 მილიონი ლარი ნაწილდება, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში 1,636 მილიონი ლარი. როგორც მინისტრმა განმარტა, მათ შორის მისი ბიუჯეტის ზრდა უკავშირდება ოლიმპიადას და ქართველი სპორტსმენებისათვის დამატებითი თანხების განაწილებას. ეკონომიკის მინისტრი კი თავისი უწყების ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად 2020 წლისათვის სახელმწიფო ქონების პრივატიზების პროცესის დაჩქარებას ასახელებს. თურნავა ამბობს, რომ პრივატიზების პროცესის გააქტიურების მიზანია უფრო მეტი სახელმწიფო ქონება, სახელმწიფო აქტივი ჩაერთოს ეკონომიკაში და ეკონომიკური ზრდა კიდევ უფრო დაჩქარდეს. მინისტრის განცხადებით, წელს პრივატიზების გეგმა უკვე შესრულებულია, თუმცა ნაკლებად ამბიციური იყო, ვიდრე ეს მომავალი წლისათვის დაიგეგმა. დღეს მონაცემებით 74 მილიონი ლარი უკვე არის მიღებული პრივატიზაციიდან და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ წლის ბოლომდე ყველაფერს გავაკეთებთ და 100 მილიონი ლარიანი ნიშნული არის სავსებით რეალისტური. თუმცა ეს არ არის საკმარისი. ჩვენ გვაქვს პრემიერის დავალება, რომ მივხედოთ მაქსიმალურად იმ ქონებებს, რომელიც მრავლად არის რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში, სხვადასხვა უწყებაში არ არის დატვირთული, არის სავალალო მდგომარეობაში და სჭირდება უფრო მეტად ყაირათიანი მოპყრობა. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ქონებაც დაჩქარებულად ჩაერთოს ეკონომიკაში, შევთავაზოთ პრივატიზაციის გზით ბიზნესს, რათა იქ ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნა. აქედან გამომდინარე, ჩვენი მომავალი წლის პრივატიზაციის გეგმა დაახლოებით 50%-ით მეტი უნდა იყოს. გეგმებს შორის არის კიდევ ერთი მიმართულება 2020 წლის ბიუჯეტში პროგრამის აწარმოების საქართველოში ფარგლებში მცირე ბიზნესის მხარდაჭერის გაგრძელება, ყველა ფინანსური და არაფინანსური ინსტრუმენტის ჩათვლით, თუმცა პროგრამის კომპონენტების მიზნობრიობა უნდა გამკაცრდეს და ეფექტიანობა გაიზარდოს. ისიც ნათია თურნავამ თქვა, მოგვიანებით მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მედიასთან შეხვედრისას. ჩვენ უნდა გადავანაწილოთ თვითონ ამ პროგრამები, რომლითაც ჩვენ ვეხმარებით ბიზნესს, გაფართოვდება, უფრო ნაირფეროვანი გახდება. თავარი რაც არის, რომ ჩვენ ვიქნებით მთლიანობაში ორიენტირებული მიკრო და მცირე ბიზნესზე, ეს არის ჩვენი თავარი საზრუნავი მომავალ წელს. ჩვენ გავზრდით ამ პროგრამების მართვის ეფექტურობას და გამოვრიცხავთ დუბლირებებს. ჩვენ ვიქნებით უფრო მეტად ადრესირებული საჭიროებებზე და აქ იქნება დარგობრივი პრიორიტეტები გამოყოფილი იქ, სადაც ჯერ კიდევ სახელმწიფოს სჭირდება ჩარევა. და ეს იქნება ძალიან კარგად სტრუქტურირებული და კარგად გაკონტროლებული პროგრამები. საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაუძის განცხადებით კი ამასობაში საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის 20 მილიონიანი ბიუჯეტის ათვისება ძალიან მცირე იქნება მიმდინარე წელს. კაკაუძემ დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე გუშინ თქვა, რომ 2019 წელს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ბიუჯეტიდან 20 მილიონი საკრედიტო საგარანტიო მექანიზმისათვის იყო განკუთვნილი და მანვე აღნიშნა, რომ პროგრამით დაინტერესებულთა აქტიურობა არის დაბალი, შესაბამისად ამ თანხის ათვისებაც იქნება დაბალი. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი კი 2020 წელს ბიზნესს მეტად პროგნოზირებად გარემოს პირდება. ეს განცხადება მან მთავრობის რიგარეშე ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. ამასთან მაჭავარიანმა დადო პირობა, რომ არ იქნება სიურპრიზები ბიზნესისათვის. გავსკვირდებით მომავალ ბიზნესს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარემო იქნება კიდევ უფრო პროგნოზირებადი, იქნება გაცილებით მეტი კონტაქტი და კომუნიკაცია მათთან, იქნება ეს ძალიან ღია, არ ვფიქრობთ, რომ არ იქნება სიურპრიზები და არ იქნება და გარემო იქნება პროგნოზირება. ჩვენ ვჯერა, რომ ბიზნეს რეიტინგებში კიდევ უფრო წინ წავიდეთ, იქნება გადახდისუნარიანობის კანონის მიღება მოხდება დარწმუნებული ვარ ამ შემოდგომაზე, რაც კიდევ უფრო გაუმჯობესებს ამ გარემოს შესაბამისად ყველაფერს კარგს ვფიქრდებით.
ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის განმარტებით ნამახვანი ჰესის მშენებლობა ამ წლის ბოლოს დაიწყება. ამას უკვე დღის ბოლოს საქმის კურსში ეთერში სტუმრობისას აცხადებდა ნათია თურნავა. საკმაოდ დიდი მსხვილი პროექტები დავამტკიცეთ, მოვაწერეთ ხელი და ეს პროექტები ინვესტიციის წერას დაიწყებს და აისახება მომავალი წლის სტატისტიკაში, მაგალითად მაისში ნამახვანი ჰესის პროექტი. ეს არის უდიდესი პროექტი მთლიანობაში 800 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიციით, 460 მეგავატი და ყავს დიდი თურქული კომპანია ენკა, რომელიც შემოვიდა როგორც ინვესტორი ნორვეგიულ პარტნიორებთან ერთად. მშენებლობა კი წლის ბოლოს უნდა დაისტარტოს. ეს იმას ნიშნავს, რომ გაისად ენერგეტიკაში თუნდაც ამ ერთი პროექტის ხარჯზე ინვესტიციის მოცულობა გაიზრდება, ამბობს ეკონომიკის მინისტრი. ახლა სხვა დანარჩენ ამბებსაც უნდა მივხედოთ, მთავრობის წევრთა განცხადებებს მიუბრუნდებით აუცილებლად. იქამდე კი შეგახსენებთ, რომ დღეიდან თბილისის ტაქსის რეფორმის შემდეგი ეტაპი ძალაში შედის, რაც იმას ნიშნავს, რომ ტაქსის მომსახურების სერვისი, ეგრეთ წოდებული ქუჩაში აყვანილი მგზავრებით მხოლოდ იმ ავტომობილის მფლობელებს შეეძლებათ, რომლებიც არიან თეთრი ფერის და გააჩნიათ საგანგებო ნიშანი ავტომობილის სახურავზე. ამავე დროს ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ გუშინ განმარტა, რომ ამ ეტაპზე ტაქსების ვაუჩერის ხელახლა გაცემის საკითხი არ განიხილება. მისივე თქმით, თბილისის მერიამ ყველაფერი გააკეთა საიმისოდ, რომ ტაქსის ვაუჩერის გაცემის პროცესი გამართული ყოფილიყო, თუმცა აქ აქტივობა ძალიან დაბალი დაფიქსირდა. როგორც ხმალაძე აღნიშნავს, ამავე დროს აღრიცხული ლიცენზირებული ტაქსების რაოდენობა დაახლოებით 26,000-მდეა. მათმა 70%-მა ტექ დათვალიერება გაიარა, ნახევარზე ცოტა მეტმა კი გააკეთა კატეგორიზაცია და კატეგორიზაციის მინიჭებული ტაქსების 24% A კატეგორიაში ხდება, ხოლო დანარჩენის კატეგორიზაციის პროცესი ჯერ ისევ მიმდინარეობს. ხმალაძის განმარტებით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ეტაპი დასრულებულია, რეფორმა მომავალშიც გაგრძელდება. განახლებული ინფორმაციით კი რეგიონის ქვეყნებს შორის საქართველოს კაკლის ყველაზე აქტიური მომხმარებელია და ის თრუითი წერს, რომ ქვეყანა ვერ აკმაყოფილებს შიდა ბაზარზე არსებულ მოთხოვნას, რის გამოც იმპორტის მოცულობა ყოველწლიურად მზარდია. ბოლოს 3 წლის განმავლობაში საქართველოში ნიგოზის იმპორტი თითქმის 3-ჯერ არის გაზრდილი და უკვე 5,61,000 დოლარი შეადგინა. იმპორტირებული კაკლის 93% უკრაინაზე მოდის, 4,1% უზბეკეთზე, 1,9% ყირგიზეთზე და 8% ჩინეთზე. მიუხედავად ამისა, ადგილობრივი ფერმერები აღნიშნავენ, რომ მომდევნო რამდენიმე წელში ეს სურათი შესაძლოა შეიცვალოს, ქვეყნის მიერ წარმოებული კაკლის მოცულობამ კი ადგილობრივი ბაზრის მოთხოვნები დააკმაყოფილოს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, 2015 წლიდან ქვეყანაში კაკლის და ნუშის ბაღები ჯამში 1,572,000 ჰექტარზე გაშენდა, სადაც 60%-ზე მეტი სწორედ ნიგოზს უკავია. ახლა კი უკვე ამინდის პროგნოზს უნდა გადავხედოთ. ჩვეულად გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციები უნდა გაგაცნოთ. მათი ცნობის მიხედვით ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. საქართველოში უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად 26 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა, ბათუმში 27 გრადუსი იქნება, 26 გრადუს ელოდებიან ქობულეთში, ქუთაისში 29 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 26 გრადუსია ნავარაუდები, 27 გრადუსი იქნება ანაკლიაში, 28 ოზურგეთში, ონში 23, ისევე როგორც ცხინვალში, გორში 24 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა, მარნეულში 26 გრადუსია მოსალოდნელი, რუსთავში 25, ახალციხესა და ბორჯომში 24 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 17 გრადუსი დაფიქსირდება, მხოლოდ ახალქალაქში 19, სტეფანწმინდაში 16 და თელავში 25 გრადუსი. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ ჩაების დღე, სუსტი ქარი იქნება, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 25 გრადუსი არის მოსალოდნელი. ასეთი ამინდი გველოდება დღეს 1 ოქტომბერს, შემოდგომა პრინციპში უკვე შუაგულ სეზონს ითვლის და საინტერესო ამბებსაც გვპირდება. რა თქმა უნდა, საინტერესო და საქმიანი იქნება დღევანდელი ჩვენი ეთერი, ოღონდ რეკლამის შემდეგ ვიწყებთ სხვა თემების გაშლას, დაგველოდეთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
რამდენიმე დღის წინ ერთ სოციალურ ქსელში ერთ ძალიან მაგარ ამბავს გადავაწყდით. ისტორიას ქალზე, რომელიც აფხაზეთიდან ლტოლვილ ოჯახებს უანგაროდ ეხმარება. ამბის მთავარი გმირი 80 წლის მალვინა კაკაბაძეა, რომელიც გადავწყვიტეთ, რომ უფრო ახლოს გაგაცნოთ თქვენც და ამისათვის მას ნინი ლონგურაშვილი ქუთაისშიც სტუმრობდა. აქ არის ერთ მადლობის სიტყვა, არის ქალბატონ მალვინა კაკაბაძე. და მალვინა კაკაბაძის მე ვარ მალვინა კაკაბაძე. ამ საერთო გაჭრების ჯამს მოსახლეობის გაწეული უანგარო დახმარების. უანგარო, ბაბა ისე რა გასპასირა. კიდო გასამჯელოსა და ეხმარები გაჭირებულს და გასამჯელო მოგცეს, აი მარიაში. გაწეული შრომისთვის საფასურს ან რაიმე სახის საზღაურს არ იღებს და არც არავისგან ელოდება. ეს მისი საქმე არ არის. მისი საქმე უანგაროდ კეთილის საქმის კეთებაა. ყოველ დღე დავდივარ ზოგიერთთან, არის ჩემი მისვლა უხარია და იმას რა დავამაგლე ადამიანს, ასე გონი არ ჩემი იმას და მე სიგდო მაყოფილი ხდები ამით. მალვინა 80 წლის გახლავთ და გვარის შეცვლა არ უფიქრია. ქორწინებაში თავის გვარს კაკაბაძეს ატარებდა. ქუთაისიც ასე იცნობს, მალვინა კაკაბაძე, რომელიც გაჭირვებაში ხელის გაწვდასთან ასოცირდება. ნიჭი მაქვს ბუნებიდან, უფალის მადლობელი ვარ, მომცა კეთილ საქმის გაკეთების ნიჭი. სიკეთის კეთება ადვილის საქმე არ არის, ეს იცის, მაგრამ ის ნიჭი, რომელიც ღმერთმა უბოძა, მაქსიმალურად იყენებს. მზის ამოსვლას არ ელოდება, იღებს ჩანთას, ალაგებს ყველაფერს, რაც სახლში ეგულება და მიდის. მიდის მისამართებზე, სადაც ელოდებიან, სადაც იციან, რომ 80 წლის მალვინა კაკაბაძე ყოველ დილას მათი გულისთვის იღვიძებს. ხაზეთი რაც წაგვართვეს, ხო? იქიდან დავდივარ ტოულილებზე, ჩამოსულები ვინც იყვნენ. და მომჩერებულია იგი ჩემზე და ხო რაღაცას ელოდება. წოლი არის ვერ ადგება, ინარი მყავს ზოგიერთი ვერაფრით ვერ ადგება. ნაფთი აქ შდამაში მეგზავნები ყველგან ბაზარში და რამე მაგრამ სახლიდან სულ მატან ჩემი ძალი რაღაცა რო цаრიელი არ მივდივა რო რაღაცა რომ მიგუტანა იმას. აქ საჩიქარე მოგიტანა. დღეში რამდენიმე მისამართზე გასვლა სხვადასხვა ოჯახები განსხვავებული სიტუაციებით. ასეთია 80 წელს მიღწეული მალვინა კაკაბაძის ყოველდღიურობა. საოცარი ისტორია არის ქალბატონზე, ქალბატონ მალვინა კაკაბაძეზე, რომელიც 80 წელს გადასცა უკვე და ის პირადად უყურადღებოდ არ ავისტოვებს და შეუძლებელია თავად მას მოაკავდეს ყურადღება ჩვენგან, საზოგადოებისგან, მაგრამ ეხლა აი ამ ამბავს ნამდვილად დაგვასწრეს და დაგვასწრო თლად ჩვენმა სამეგობრომ და ჩვენმა პირადმა მეგობარმა, ბადალი ამაში ნინჩო ჯიბლაძეს და კომპანია გალფს ნამდვილად არ ყავს, ძალიან რთულია ეს თემებში გაეჯიბრო. ჩემთვის გაცილებით რთული იყო სხვათა შორის ამ თემაზე ნინჩო ჯიბლაძის დათანხმება, რომ მას კომენტარი გაეკეთებინა, რადგან ის ყოველთვის არის ამ დროს და ნებისმიერ სხვა თემაზე ჩვენთან სტუდიაში. თუმცა ნინჩომაც სწორედ სოციალური ქსელით გაიგო და გაიცნო ქალბატონი მალვინა და შემდეგ უკვე პირადი კომუნიკაცია და პირადი კონტაქტი შედგა. ძალიან მოკლე ჩართვაზე მაინც დამთავრდა. დილა უთენია ჩვენთან ერთად არის კომპანია გალფის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც აერსე გზად. გამოვიჭირეთ მოკითხვა ბავშვებს. რომელიც უკვე მიემართება, დარწმუნებული ვარ თავისი სამსახურისკენ და ნინჩო დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ როგორც იქნა და დამიდასტურე ეს ამბავი, აღნიშნე კიდეც რომ რთული იყო, მაგრამ მართლა საოცარ ადამიანთან გვაქვს საქმე მალვინა კაკაბაძის სახით. ოჰო! მოკლედ ყველანი შეკრებილები ვართ, ხო, მანქანაში სკოლისკენ? კი, ლუკა, სკოლაში მიდის, მე სამსახურში მივიდება. ლუკა კაი, მითხარი, აი თან სანამ ლუკასთან ერთად მე გავერთობი, შენ უკვე მოუყევი მაყურებელს მალვინა კაკაბაძესთან დაკავშირებით, როგორ აღმოაჩინე საოცარი ქალბატონი. უბრალოდ პოსტი შეხვდა, Facebook-ზე იყო პოსტი, რომელიც ეკუთვნოდა ერთ-ერთ გვერდს, მოსაც ამ დროსაც მართლა ვერ ვიცნობ რა ქვია და გავაცელე ეს პოსტი, მე გავაცელე ჩემმა სხვადასხვა მეგობრებმა და სხვათა შორის ჩვენმა საერთო მეგობარმა რანდომ ნაკაიძემ უთხოვა რომ რაღაცა გვეზრუნა ამ ქალზე, როგორც ყოველთვის ჩვენს კომპანიაში უფრო ესეთი გადაწყვეტილებები ხდება ხოლმე ერთმანეთს უზიარებს სხვადასხვა თემას, რომელსაც აუცილებლად სჭირდება ჩვენი მხარდაჭერა. ჩვენ ასე ვგრძნობთ ყოველ შემთხვევაში და გადაწყვიტა რომ მოდი რატომ იკითხოთ რა სჭირდება ქალბატონ მალვინას და აქ არის მთავარი მომენტი მე ხან თვითონ არ წაგახსნათ რომ
როდესაც ქალბატონ მარვინას დაუკავშირდით თუ რა შკირდებოდა მას, ძალიან დიდხანს ვერაფრით ვერ დავითანხმეთ, რადგან არაფერი არ მჭირდებაო რა. ყველაფერი მაქცო, დიდი მადლობაო და ვერც გაიგო საერთოდ რატომ ურეკავდით. ბოლოს მაინც ვიფიქრეთ, რომ ის რაც ყველა სჭირდება იმისთვის, მით უმეტეს რომ ამდენ ხალხს მოუაროს არის პენსია, რადგანაც ასაკის უწყობს ამაში. მას აქვს თავისი პენსია, მაგრამ galpi დაუნიშნავს კიდევ დამატებით პენსიას, რომელსაც ის ყოველი თვის პირველ რიცხვში მიიღებს. ეს იქნება თვეში 500 ლარის ოდენობის პენსია. რა მაგარია. ხო, ქალბატონი მალვინას ექნება საშუალება, რომ ეს თანხა თავის თავს ნაკლებად, იმიტომ რომ ამბობს, რომ თვითონ არ ხარჯავს ფულს თავის თავზე, მაგრამ თავის ბენეფიციარებს მოუაროს. მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონ მალვინას არ არის ხა ნამდვილად ალხენილი ცხოვრება, მას არ აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი, ეს ხელს არ შეგვიშლის იმაში, რომ ასეთი პენსია დავნიშნოთ და საერთოდ ჩვენ გეგმავთ, რომ ისეთი ადამიანები, ესეთი ხალხი, რომელიც ნამდვილად ზრუნავს საზოგადოებისთვის იმისთვის, რომ თქვენი ცხოვრება თუნდაც ცოტა უკეთესი გახდეს და ესეთი ადამიანების გამოცნობა, ამოცნობა დღეს უკვე რთული არ არის. გადავწყვეტეთ, რომ დავაკეთოთ ისეთი საპენსიო ფონდი, რომელიც წელიწადში რამოდენიმე ასეთ ადამიანს დაეხმარება. და ეს იქნება არაფერი, მე მართლა არ მინდოდა ამას საუბარი, მაგრამ ვფიქრობ, რომ პატარა სასიხარულო ამბავია და ასეთი ამბები უხარია საზოგადოებაზე, უხარია. ეს არის პრეცედენტი, როდესაც სიკეთე გადამდებიას პრინციპით ჩვენ შეგვიძლია რომ უბრალოდ კარგი ამბავი მოვუყვეთ ადამიანებს და ვაჩვენოთ ის კარგი გაგრძელება. კარგი გაგრძელება, რომ კარგი გაგრძელება, სხვათა შორის კარგი გაგრძელება მოუარე საქართველოს, რომლის დასაბამიც არა მხოლოდ სლოგანის, არამედ მთელი საქმიანობისა გიკავშირდება თქვენ. ეს არ არის მხოლოდ ზრუნვა გარემოზე, მე დარწმუნებული ვარ, რომელსაც კომპანია Galf-მა დაუდო სათავე. მალვინა კაკაბაძის მაგალითებით სწორედ ამის დასტურია და დიდი მადლობა ნინჩო პირადად ვანიკო ნაკაიძეს კომპანია Galf-ს რომ ესე ერთი ადამიანის გვერდჩით გახართ საიმისოდ, რომელიც უანგაროდ აგრძელებს ძალიან მაგარ საქმეებს ქუთაისში. დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის და იმისთვის, რომ ჩახვედით და ადგილზე ნახეთ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი. დღეიდან მისი პენსია უკვე აქტიურია და იმედია ბევრ კარგ საქმეს მოახდინოს. მადლობა Galf-ს, მადლობა ნინჩო ჯიბლაძეს, მადლობა ლუკას, წარმატებებს მას და იმედია რომ შემდეგ ჩართვაზე ნინჩო უკვე ლილიანასთან ერთადაც იქნება და მე უკვე საერთოდ ყველაზე მაგრად გავერთობთ. წარმატებები თემატურად ამბავს, რომლის მოკითხვამაც BMG-მ გადაწყვიტა ამ კარგ სიახლესთან ერთად მხოლოდ ქუთაისი აერთიანებს. საპარლამენტო ქალაქის სტატუსს ჩამორთმეული და ცალსახად უმშვენიერესი ქალაქი, სადაც საკანონმდებლო ორგანოსთვის აშენებული მრავალმილიონიანი შენობა ამ დრომდე უფუნქციოა, სხვათა შორის მთავრობის შენობაც და მის შენახვა მომსახურებაზე 2019 წლის იანვრიდან დღემდე კიდევ ბევრი 1000 ლარი იხარჯება. მარიამ ადამიანს და ლევან თაღიაშვილმა საქართველოს პარლამენტის აპარატიდან გამოითხოვეს ინფორმაცია რა ბედრიელის ამ შენობებს და მოდით სწორედ მათგან მოვისმინოთ რა გაარკვიეს დილა მშვიდობის მეგობრებო. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. აბა გავაგრძელეთ ახლა ქუთაისური ამბები, გამომდინარე იმ ლოკაციიდან, რაც თქვენ მოიკითხეთ. თუმცა ვიცი რომ ხარჯებით საკმაოდ საინტერესოდ დათვალიერეთ. გიორგი, წერილში რომელიც საქართველოს პარლამენტის აპარატს გაუგზავნებთ, ვითხოვდით არა მხოლოდ ქუთაისში პარლამენტის შენახვა მომსახურების მიზნით დახარჯული თანხის სტატისტიკას, არამედ ინფორმაციასაც თუ როდის გადაეცემა ქუთაისის პარლამენტი შინაგან საქმეთა სამინისტროს და რა მიზეზებით გაჭიანურდა აღნიშნული პროცესი. თუმცა სამწუხაროდ ამ დროისთვის ერთადერთი ინფორმაცია, რომელიც ჩვენს ხელთ არსებობს, ეს არის 2019 წლის პირველი 3 თვის სტატისტიკა, რომლის თანახმადაც იანვრის ხარჯი თითქმის 200.000 ლარს უტოლდება, რაც გულისხმობს დეკემბრის ხარჯებსაც, ანუ ამ თვის გადასახადები 1 იანვარს აღირიცხა და თითქმის 2 თვის შენახვის ხარჯია გაერთიანებული, ხოლო თუ უფრო დეტალურად
დეტალურად ჩავშლით, როგორც გრაფიკზე ხედავთ, ელექტროენერგიის მიმართულებით დახარჯულია 105.000 ლარი, წყლის გადასახადი 32.000 ლარია, ბუნებრივი აირისთვის გაწეული ხარჯი კი 32.000 უტოლდება და მე აქვე შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის შენობა უკვე სრულად დაცლილი და უფუნქციო იყო, ამიტომაც გამოდის, რომ 10.000 ლარი უტყუილად არის დახარჯული დეკემბერსა და იანვარში. რაც შეეხება თებერვალსა და მარს 2019 წლის მეორე თვეში ყოფილი ქუთაისის პარლამენტის უფუნქციო შენობის შენახვა ჩვენს ბიუჯეტს 74.000 ლარი დაუჯდა, აქედან დაახლოებით 40.000 ლარამდე იყო ელექტროენერგია, 20.000 ლარამდე წყლის გადასახადი, 15.000 ლარზე მეტი კი ბუნებრივი აირის გადასახადი და ჯამში მივიღეთ 74.000 ლარი. ნაკლები რიცხვები არც მარტში გვაქვს, როდესაც შენობის შენახვის ხარჯები 60.000 ლარამდე დაგვიჯდა გადასახადის გადამხდელებს, აქედან ელექტროენერგია 37.000 ლარი იყო, წყალი 12.700, ბუნებრივი აირი კი 8.500. ჩაშლილად კი რიცხვებს გრაფიკზეც ხედავთ. ლევან, გასაგებია, რომ ბიუჯეტის განკარგვა ეფექტიანად არ გამოგდის და ეს საქმიანი დილის მაყურებლისთვის სიახლინებლად არ იქნება, არც ფუნქციის გამონახვაში ვართ ეფექტიანები, თუმცა საინტერესოა რა ხდება სხვა სახელმწიფოებში და რამდენად ეფექტიანად მუშაობს მათი ბიუროკრატია. რეალურად მარიამ, მსოფლიოს უმეტეს ქვეყანაში პარლამენტი წარმოადგენს ქვეყნის სიძლიერის სიმბოლოსა და მთავარ საბიზნესო ბარათს. ამიტომ მათი მშენებლობისას სპეციალისტთა მთელი გუნდია ჩართული, რომლებიც შენობის აშენებისას ქვეყნის კულტურას, არქიტექტურულ სტილსა და ფერთა შეხამებას ითვალისწინებენ. Travel Trivium კი პარლამენტის 10 ყველაზე ლამაზი შენობა ერთ რეიტინგში გაერთიანა, რომლის სათავეშიც სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის პარლამენტის შენობა Union Building-ი დგას, რომელიც ამავდროულად პრეზიდენტის სასახლეს წარმოადგენს. ის 1993 წელს აშენდა და ქვეყნის უმთავრესი სიმბოლოც მალევე გახდა. Union Building-ს გორაკზე აშენებული და მის გარშემო დიდ ბაღებსაც შეხვდებით. თხადია, შენობაში ყოველწლიურად არაერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა თუ ღონისძიება იმართება. რეიტინგს მეორე პოზიციაზე იკავს გამორჩეული პარლამენტის შენობა არგენტინის ეროვნული კონგრესის სასახლე, რომლის მშენებლობა 1898 წელს დაიწყო, თუმცა მისი დასრულება 1956 წლამდე ვერ მოხერხდა, ხოლო 1906 წლიდან სასახლეში ეროვნული კონგრესის სხდომები იმართება, რაც შეეხება უკვე სამეულს რეიტინგში ავსტრალიის პარლამენტის მოხვდა, რომელიც დედაქალაქ კამბერაში მდებარეობს და მის აშენებამდე ქვეყანაში საერთაშორისო შეჯიბრი მოეწყო იმისათვის, რომ საუკეთესო არჩევანი გაეკეთებინათ. შედეგმა კი მოლოდის გადააჭრება და ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი შენობაა მსოფლიოში. რეიტინგში მოხვდა ნორვეგიის პარლამენტი, რომელიც დედაქალაქ ოსლოში მდებარეობს. შენობას ინგლისური H-ის ფორმა აქვს და ის 1866 წელს აშენდა. სტორტინგი დამთვალიერებლებისთვის ღიაა და ტურისტებს მისი მონახულება უპრობლემოდ შეუძლიათ. ხუთეულშია სერბეთის ეროვნული ასამბლეის სასახლე, რომლის მშენებლობა 30 წელი გრძელდებოდა და 1936 წელს დასრულდა. აქვე საინტერესო ფაქტი, შენობის მთავარი დარბაზის იატაკი მთლიანად მარმარილოთია დაფარული. არ გამოგრჩეს კანადის პარლამენტის, რომელიც დედაქალაქ ოტავაში მდებარეობს და ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე განსაკუთრებულ შენობად ითვლება. გოთიკური შენობის მშენებლობა 1859 წელს დასრულდა და მას შემდეგ პარლამენტის სხდომები სწორედ აქ იმართება. გარდა ამისა, გამორჩეული და ყურადღების ღირსი არის ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი შენობა კაპიტოლიუმი, რაც შეეხება ბოლო სამეულს. მერვე ადგილას დასახელდა ჰოლანდიის პარლამენტი, რომელიც ქალაქ ჰააგაში მდებარეობს. პარლამენტის შენობა თავდაპირველად ციხესიმაგრეს წარმოადგენდა, რომელიც მე-13 საუკუნეში ააშენეს. ამჟამინდელი სახის მიღებამდე კი შენობა არაერთხელ გადაკეთდა. შემდეგი ვესტმინსტერის სასახლეა, რომელიც გაერთიანებული სამეფოს დედაქალაქ ლონდონში მდებარეობს. 900 წლის წინ აშენებულ შენობაში პარლამენტის ორი პალატა, ლორდთა და თემთა იკრიბება და ბოლოს უნგრეთის პარლამენტი მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ შენობას წარმოადგენს და ქვეყნის მთავარი ტურისტული ცენტრია. შენობა გოთიკური და რენესანსული სტილების საინტერესო ნაზავს წარმოადგენს და მასში სულ 691 ოთახია. ასეთი იყო ჩვენი მიმოხილვა, როგორც ქუთაისის პარლამენტის ხარჯების, ასევე მსოფლიოს ლამაზი პარლამენტი. დიდი მადლობა. ქუთაისის პარლამენტის ხარჯებიდან მთელი მსოფლიოს გარშემო და მადლობა ამ მოგზაურობისათვის და საინტერესო ინფორმაციებისათვის. ჩვენ კიდევ უფრო ლოკალურ თემაზე უნდა დავბრუნდეთ, რომელიც მათ შორის ალბათ აქტუალური იქნებოდა, ისევ იმ საკითხზე, რომ საუბრობდნენ დეპუტატები, რაც უკავშირდებოდა თბილისი-ქუთაისის გზაზე სიარულს, თუმცა არ ამგონია, რომ მაინც გაზზე მომუშავე მანქანებით ევლოთ მათაც. ზოგადად, გაზზე მომუშავე ავტომობილების ინსპექტირების წესში გარკვეული ცვლილებები შევიდა და ამ ცვლილებების თანახმად მძღოლებმა ტექინსპექტირების გავლისას აირბალონის ექსპლუატაციის ვადიანობის შესახებ დოკუმენტები უნდა წარადგინონ. ამ ცვლილებებით საქართველოს მთავრობის დადგენილებაში 13 სექტემბერს არის გაწერილი ყველა დეტალი. ახლა ამ დეტალებზე თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში სასაუბროდ, რომელიც გაგვარკვევს რა რეალობის წინაშე არიან იმ ავტომობილების მფლობელები, რომლებიც აირბალონით სარგებლობენ. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა გიორგი, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, 13
18 სექტემბრის დათარიღებული დადგენილების მიხედვით მძღოლებმა ტექინსპექტირების გავლისას აირბალონის ექსპლუატაციის ვადიანობის შესახებ დოკუმენტაცია უნდა წარადგინონ. ცვლილებების თანახმად, გათხევადებული აირის აირბალონის ინსპექტირება 5 წელიწადში ერთხელ შეკუმშული ბუნებრივი აირისა და გათხევადებული აირის აირბალონიანი მოწყობილობების სისტემის ინსპექტირება კი 3 წელიწადში ერთხელ უნდა განხორციელდეს. როგორც დადგენილებაში აღნიშნული, აირბალონების ექსპლუატაციაში დაშვების მაქსიმალური ვადა განისაზღვრება აირბალონების ქარხანა დამამზადებლის მიერ და არაუმეტეს 20 წლისა შეკუმშული აირის ბალონების შემთხვევაში, ხოლო გათხევადებული აირის აირბალონების შემთხვევაში არაუმეტეს 10 წლისა. ტექდათვალიერების ცენტრებში აცხადებენ, რომ ბოლო პერიოდში თხევად აირზე მომუშავე ავტომობილების რიცხვი იზრდებოდა, შესაბამისად, ცვლილებები დროული და მოსალოდნელია. გრინვეიში იმ პროცედურებზე ამახვილებენ ყურადღებას, რაც მძღოლებისთვის უკვე 2020 წლის 1 იანვრიდან იქნება სავალდებულო. არსებობს სპეციალური ინსპექტირების ორგანოები, რომლებიც შეამოწმებენ ამ მოწყობილობებს, თუმცა ეს არ მოხდება 2020 წლის 1 იანვრამდე სავალდებულო არ არის თხევად აირზე მომუშავე ავტომობილების ინსპექტირება. შესაბამისად შეუძლიათ მათ დაიჭირონ თადარიგი და 2020 წლის 1 იანვრიდან, როცა მოგზანდებიან ჩვენთან ტექნიკური ინსპექტირების გასავლელად, უნდა წარმოადგინონ შესაბამისი სერტიფიკატი, რომელშიც მითითებულია ვადები, რა პერიოდულობით აკმაყოფილებენ ეს მოწყობილობები, ეს დამონტაჟებული მოწყობილობები მოთხოვნებს. არასამთავრობო ორგანიზაციის ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე დავით მესხიშვილი აცხადებს, რომ პრობლემები გაცილებით დიდი და მასშტაბურია, ვიდრე დადგენილებაში ამ კონკრეტულ ცვლილებების შეტანა. მისი ინფორმაციით, აირზე მომუშავე ავტომობილების ტექდათვალიერებისას მძღოლები გაზის მოწყობილობებს ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან საერთოდ იღებენ, ასევე პრობლემაა მოძველებული სისტემა, რაც მონაცემების შეცვლის საშუალებასაც იძლევა. პრობლემა არის სულ სხვა რამეში. ძალიან ბევრი მიმართავს შემდეგ манипуляციას, რომ გაზის ბალონებს იღებენ ავტომობილიდან და ისე მიდიან ტექინსპექტირებისთვის, ჩვეულებრივ ინსპექტირებას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ ავტომობილი მუშაობს მარტო ბენზინზე. ამით თავს არიდებენ გაზის ინსპექტირებას, ეს ერთი. მეორე პრობლემა არის ის, რომ თვითონ ინსპექტირება, როგორც სისტემა, აირბალონიანი სისტემის ინსპექტირებას გულისხმობ, არის ძალიან ძველებური სისტემა, იმიტომ რომ არ არის ელექტრონული პროგრამა, ანუ როცა მოწმდება ავტომობილი ონლაინ ეს შემოწმება არ გადის არსად. არ არის ერთიანი ბაზა ელექტრონული, სადაც შეიძლება გადამოწმება. ინსპექტორს ეძლევა საშუალება, რომ შეცვალოს მონაცემები, იმიტომ რომ ონლაინ სისტემა არ არის. ტექდათვალიერების ცენტრებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებში ასევე აცხადებენ იმასაც, რომ წინა მოსამზადებელი სამუშაოების მიუხედავად ქვეყანამ მიიღო სისტემა, რომელიც რეალურად არ მუშაობს, მიზეზი კი მონიტორინგისა და თანამედროვე მეთოდების არარსებობაა. ვიესალმებით არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივებს, რომ გამკაცდეს კონტროლის მექანიზმები და დაჯარიმება მოხდეს არა თვეში ერთხელ, არამედ 72 საათში ერთხელ, რადგან მთლიანად რეფორმა იყოს ეფექტური, ასევე გამკაცდეს გზაზე კონტროლი. ჩვენ დღეს მივიღეთ სისტემა, რომელსაც არ აქვს მონიტორინგი. ანუ ეს პროცესი სწორად მიდის თუ არა, რაზე დახარვესდნენ ავტომობილები, დაიგეგმა თუ არა პრევენციული ღონისძიებები, შედეგს ვაღწევთ თუ არა ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისით, ინსპექტორთა უფლებები დაცულია თუ არა, ხდება თუ არა მათი გადამზადება. ეს არის ის საკითხები, რომელიც დღეს არის მოუგვარებელი და ერთიანი მონიტორინგის სისტემა ამ პროცესზე არ არსებობს. გაზზე მომუშავე ავტომობილების ინსპექტირების წესში გარკვეული ცვლილებებით 15 სექტემბრიდან ამოქმედა, მისი შესრულების ვალდებულება კი მძღოლებს, როგორც გვეკითხეთ, 2020 წლის 1 იანვრიდან იქნებათ. მადლობა თათია მიმოხილვისათვის და ნამდვილად საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის, რომელიც არწმუნებულებს მძღოლებისათვის ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს და ინფორმაცია შეიცავდა. ჩვენ ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რა ნაკლებ საინტერესო ამბებით გიბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. ჩართვა გალტენტაგარტიდან, მანამდე სტატისტიკის დეპარტამენტის სამსახურის ხელმძღვანელი გოგიტა თოდრაძე საქმიანი დილის სტუდიაში.
მასკების 40 მილიონიანმა ინტერვენციამ ლარს მხოლოდ დროებით უშველა ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში. ლარმა ორშაბათი ისევ გაუფასურებით დაიწყო. დღის ბოლოს ოფიციალური გაცვლითი კურსის მიხედვით $1 ფასი 2 ლარი და 97 თეთრი იყო. დოლარის ცრულებამ ეროვნულ ვალუტასთან მიმართებით 2 თეთრზე მეტი შეადგინა. გუშინდელი ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად გამყარდა ევროც და მისი ფასი 3 ლარი და 25 თეთრია. არაფერი ხდება ისეთი, რასაც მთავრობა ვერ მოუვლის და ვერ მიხედავს, ასე უპასუხა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტების კითხვას ლარის კურსთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ლარის გამყარების ტენდენცია დაიწყო და ეს ტენდენცია მზარდი იქნება. პრემიერ-მინისტრი ფინანსთა სამინისტროს კიდევ ერთ დავალებას აძლევს. ამ ჯერზე გიორგი გახარიამ ივანე მაჭავარიანის უწყებას მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტისათვის დამატებითი რესურსის მოძიება დაავალა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტი კი 2020 წელს 70 მილიონი ლარით გაიზრდება და 18% დაახლოებით წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მოხმარდება. მაია სკიტიშვილის ინფორმაციით 2020 წელს გზების 600 მონაკვეთის რეაბილიტაცია შეკეთებაა დაგეგმილი. ეკონომიკის სამინისტრო ტურიზმის განსაკუთრებით სამთო კურორტების მიმართულებით მნიშვნელოვან განვითარებას აანონსებს. ნათია თურნავა ამბობს, რომ ყურადღება განსაკუთრებით ბაკურიანს დაეთმობა, სადაც ეგრეთ წოდებული ფრისტაილის ჩემპიონატია დაგეგმილი. ტურიზმის სექტორისათვის ივლისის თვე ბარდნის მიუხედავად ყველაზე შემოსავლიანი იყო და მან 375 მილიონი ლარი შეადგინა. ტურიზმის შემოსავლების ზრდის პიკი წელს აპრილში დაფიქსირდა 16.1%-ის ზრდით, ბარდნაკი ივლისში იყო 13.3%. ეროვნული ბანკის სტატისტიკით აგვისტო-ივლისზე უკეთესი თვე აღმოჩნდა ვარდნის შემცირების ნაწილში 1.9%-ით. 8-დან 10 ნოემბერს თბილისში სტარტაპ გრანდის რეგიონული ღონისძიება გაიმართება. სტარტაპ გრანდ ევროპა ეჟა კონექტი საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსთან პარტნიორობით იგეგმება და მას 1500-მდე მონაწილე უნდა დაესწროს. ბოლო 3 წლის განმავლობაში საქართველოში ნიგვზის იმპორტი 3-ჯერ არის გაზრდილი და მოცულობაში მან დაახლოებით $5 მილიონ გადააჭარბა. იმპორტირებული კაკლის 93% კი უკრაინაზე მოდის. კიდევ ერთხელ შეხსენებისათვის დღეიდან ტაქსის რეფორმის შემდეგი ეტაპი ამოქმედა. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალაში შევიდა ტაქსის A და B კატეგორიები და ტაქსის მომსახურების თეთრი ფერისის ავტომობილები, რომლებიც მგზავრებს ქუჩიდან აიყვანენ. იმ შემთხვევაში, თუ სპეციალური მანათობლებით იქნებიან წარწერით ტაქსი თბილისი და არ იქნებიან აღჭურვილები შესაბამისი ნებართვით, მაშინ ისინი დაჯარიმებას დაექვემდებარებიან. ლარის დასტაბილურებას არც სავალუტო რეზერვების გაყიდვა შველის რა სჭირს ლარს, ეს კითხვა ბიზნეს მედია საქართველოს ბიზნეს და სხვა მთავრობის წევრებსაც დაუსვა. ლარი იქცევა ისე, როგორც საზოგადოება იქცევა და ჩვენ არ გვაქვს ნდობა ეროვნული ვალუტის მიმართ, ამბობს კომპანია ნატახტარის კორპორატიული დირექტორი. მთავრობის პასუხისმგებლობას ხედავს ეროვნული ვალუტის გაუფასურებაში საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი ფადიასლი. To look at the dynamic of the lari for the past. თუ ლარის გაუფასურების დინამიკას შევხედავთ ბოლო 6 წლის განმავლობაში, გავაანალიზებთ, რომ ამ პერიოდში 53%-ით არის გაუფასურებული და პასუხი არ მაქვს რატომ. ბოლო 6 წელში ეკონომიკის ფუნდამენტური პარამეტრები იყო კარგ მდგომარეობაში, თუმცა რაც შეეხება ამ წელს ეკონომიკური ზრდის შენელება, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლება და პოლიტიკური სიტუაცია, მათ შორის მომავალი არჩევნები ხელს შეუშლის ლარის გაძლიერებას. ეს ყველაფერი გავს სიტუაციას, როცა სისხლის ანალიზი აჩვენებს, რომ კარგად ხარ, მაგრამ თუ არ იკვებები სათანადოდ წონას მაინც დაკარგავ. მხოლოდ ფუნდამენტური ფაქტორები არ არის საკმარისი ლარის სიმყარისთვის. საქმე ისაა, რომ საკმარისი დოლარი არ არის ქვეყანაში. კითხვა უცრელია, ამჯერად ადრესატი კი მთავრობა იყო და გარდა იმედისა და ოპტიმიზმისა, რომ ლარი გამყარდება, კონკრეტიკა არ ჩანდა. საინტერესო იყო ივანე მაჭავარიანის მოკლე გზავნილი, რომ ეროვნულ ბანკს კიდევ აქვს დაგეგმილი სხვა ტიპის ზომების მიღება. ნათია თურნავა კი გუშინ გვარწმუნებდა, რომ არაფერი ხდება ისეთი, რასაც მთავრობა ვერ მოუვლის და ვერ მიხედავს. მე მინდა გავიზიარო ჩემი კოლეგების ოპტიმიზმი ლარის კურსთან დაკავშირებით. ლარის კურსი რა თქმა უნდა დრო და დრო არის გამოწვევა განსაკუთრებით იმ კატეგორიის მოსახლეობისთვის, ვინც არის უფრო მეტად დამოკიდებული, ასე ვთქვათ, დოლარზე, თუმცა ამ მათი რიცხვიც ნელ-ნელა კლებულობს დედოლარიზაციის პოლიტიკის პროცესში, მაგრამ არაფერი ხდება ისეთი, რასაც მთავრობა ვერ მოუვლის და ვერ მიხედავს. აქედან გამომდინარე, მინდა დაგარწმუნოთ, რომ ტენდენცია უკვე, ასე ვთქვათ, გამყარების დაიწყო, ეს ტენდენცია იქნება მზარდი და გართულებული. ლარზე იცით, რომ უახლოეს დღეებში ეროვნულ ბანკმა გარკვეული ქმედებები განახორციელა.
მას კიდე აქვს დაგეგმილი მე როგორც ვიცი სხვა ტიპის ზომების მიღება, რომელზეც ალბათ თვითონ განაცხადებენ. შესაბამისად მე ოპტიმისტურად უყურებ ლარის ნაწილს და მე მგონია რომ მე თქვი და არაერთხელ თქვი ეს რომ ყველა წინაპირობა არის რომ წლის ბოლომდე ლარმა დაიწყოს გამყარებისკენ სვლა. 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში დოლარის კურსი 2.98 ნიშნულზეა ჩადებული. დოკუმენტში სახელმწიფო ვალის გამოთვლისას გამოყენებულია ოფიციალური კურსი 2019 წლის 27 სექტემბრის მდგომარეობით. გასული წლის ბოლოს დამტკიცებულ ბიუჯეტში კურსი 2.66 ნიშნულზე იყო. პროექტით განსაზღვრულია, რომ სახელმწიფო ვალის საპროგნოზო ზღვრული მოცულობა 2020 წლის ბოლოსთვის არაუმეტეს 21 მილიარდ 820 მილიონ ლარს შეადგენს, მათ შორის სახელმწიფო და საგარეო ვალით 16 მილიარდ 846 მილიონი ლარის ოდენობით იქნება, ხოლო სახელმწიფო საშინაო ვალი 4 მილიარდ 974 მილიონის მოცულობის. საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდის მოცულობა მომავალ წელს 40 მილიონი ლარით განისაზღვრება. ამას 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პირველადი პროექტი ითვალისწინებს. მიმდინარე წელს სარეზერვო ფონდის მოცულობა 50 მილიონი ლარი იყო. ამასთან იანვარ-აგვისტოს მონაცემებით ფონდიდან უკვე გამოყოფილი არის 39 მილიონ 900 ლარი. 2019 წელს გაუქმდა, ამავე დროს შეგახსენებთ პრეზიდენტის სარეზერვო ფონდი, მისი აღდგენა კი არც 2020-ია დაგეგმილი. როგორც მიმდინარე, ასევე მომავალი მომავალი წელი საარჩევნოა, ეს ბიუჯეტსაც დაეტყო და ამავე ბიუჯეტში გათვალისწინებული არის 42 მილიონ ლარზე მეტი. არჩევნებისათვის 2020 წელს ბიუჯეტის პროექტში აღნიშნულია, რომ საარჩევნო ღონისძიებების ხარჯების დასაფარად ბიუჯეტიდან 41 მილიონ 953 ლარი დაიხარჯება, შრომის ანაზღაურებისათვის კი 19521 ლარი. ამასთან მომავალ წელს ცენტრალური საარჩევნო კომისია სახელმწიფო ბიუჯეტიდან 72 მილიონ 569 ლარი დაფინანსდება. აქედან ცესკოში დასაქმებული ადამიანების შრომის ანაზღაურებისათვის გამოყოფილია 29000 ლარი, ხოლო ხარჯების დასაფარად 70 მილიონ ლარზე მეტი. ეკონომიკის მინისტრი ანაკლიის სპორტის მშენებლობის პროექტიდან სულ მცირე 600 მილიონი დოლარის დახარჯვას ელოდება. ნათია თურნავა ამბობს, რომ ანაკლიის სპორტი იყო და არის პრიორიტეტული. ეს პროექტი სახელმწიფოს მხრიდან უპრეცედენტო მხარდაჭერით სარგებლობს, აღნიშნავს მინისტრი და ამბობს, რომ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით პროექტის დაგვიანებამ სახელმწიფო დააზარალა. ასეთი პაკეტი მხარდაჭერის არც ერთ სხვა დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტს არ ქონია, თან ისეთ პროექტს, სადაც მონაწილეობს კერძო ბიზნესი. ეხლა ჯერი არის კერძო ბიზნესზე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა პირობა არის შექმნილი იმისთვის, რომ ეს პროექტი შეიკრას და დროულად დაიწყოს. მე შემიძლია გითხრათ, რომ თვითონ ამ პროექტის დაგვიანებამ საკმაოდ სერიოზულად დაგვაზარალა, როდესაც იგივე კითხვა ისვის, რომელი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები უნდა შემოსულიყო და არ შემოვიდა ამ პერიოდში 2017 წლიდან მოყოლებული ეს პროექტი. გვიანდება ჩვენ ველოდებით სულ მცირე 600 მილიონი დოლარის დახარჯვას ამ პროექტში. ამიტომ ჩვენ ვართ სისხლხეულად დაინტერესებულები, რომ ეს პროექტი დროულად დაიწყოს. ეჩეხება კიდევ ერთ პორტს და მასთან დაკავშირებულ საკითხებს. ამაზე გუშინ მაია ცქიტიშვილმა გააკეთა განმარტება, რომ ფოთში ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების კორპორაციის ოპიკის მხარდაჭერით არა ღრმაწყლოვანი პორტის, არამედ მხოლოდ ერთი ტერმინალის გაფართოება იწყება. ინფრასტრუქტურის მინისტრი პროექტის საფუძვლის ჩაყრის ღონისძიებაზე გეგმავს დღეს დასწრებას, თუმცა ამავე დროს ვიცე-პრემიერმა თქვა, რომ საქართველოს მთავრობის დამოკიდებულება უცვლელი რჩება ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტთან დაკავშირებით. პირველ რიგში ეს არ არის ღრმაწყლოვანი პორტი, ეს არის პეისის ტერმინალი, ერთ-ერთი ტერმინალი, რომელიც ფუნქციონირებს უკვე ფოთში და ეს არის პროექტი, რომელიც მხარდაჭერილია ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების კორპორაციის მიერ, ოპიკის მიერ. ჩვენ რამდენიმე თვის წინ ქონდა ინფორმაცია ყველას მთელ საზოგადოებას, რომ ოპიკმა გადაწყვიტა 50 მილიონი დოლარით ამ პროექტის მხარდაჭერა. როგორც ჩემთვის ცნობილია, 100 მილიონ დოლარზე ცოტა მეტია ამ პროექტის ღირებულება. ამდენად, როგორც თქვენ ხვდებით, ის მასშტაბებში ვერანაირად ვერ არის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის ანალოგი. ეს არის მხოლოდ ერთი ტერმინალი, რომელიც ძირითადად მოემსახურება ნაყარ ტვირთებს.
წლის პირველ 8 თვეში საქართველოში სულ 4 საათი სამოხელეო დანაშაულია რეგისტრირებული, რაც წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 8%-ით ნაკლებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკით საჯარო უწყებებში ყველაზე ხშირად სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები ვლინდება. იანვარ-აგვისტოს პერიოდში მსგავსი 223 შემთხვევაა დაფიქსირებული. მათი გახსნის მაჩვენებელი კი 1.3%-ია. ასევე დაფიქსირდა ქრთამის აღების 47 შემთხვევა. მათგან 19-ია გახსნილი. წინა წელთან შედარებით ქრთამის აღების რეგისტრირებული მაჩვენებელი გაიზარდა 14.6%-ით. ამავე პერიოდში დაფიქსირდა სამსახურებრივი უფლებამოსილების პროექტად გამოყენების 57 შემთხვევა, ზრდა წინა წელთან შედარებით აქ 18.7% იყო. სამსახურებრივი გულრიელობის 49 შემთხვევა აღერიცხა და სამსახურებრივი სიყალბის 24. სტატისტიკური მონაცემები კიდევ ბევრი გვექნება, თუმცა იქამდე ერთი მოკლე სიუჟეტი უნდა გაჩვენოთ, თან ძალიან კარგ ამბავზე. სიცოცხლის ფესტივალი უკვე 5 წელია არსებობს და სწორედ მისი დახურვის ღონისძიება იყო გუშინ. ის კერძო სექტორის და ბერი ანდრიას ფონდის თანამშრომლობით ხორციელდება. ლევან თაღიაშვილი დაესწრო ამ საღამოს და გაჩვენებთ რა ხდებოდა გუშინ. ამერიკული Cure Fest-ის მსგავსი სიცოცხლის ფესტივალი, რომელსაც ბერი ანდრიას ფონდი ატარებს, საქართველოში უკვე 5 წელია არსებობს. მისი უცვლელი მხარდამჭერი კი კომპანია Nova-ა. ფონდი ყოველწლიურად მთელი სექტემბრის განმავლობაში სხვადასხვა ტიპის აქტივობებს გეგმავს და ახორციელებს, რითიც ბავშვთა სიმსივნესთან ბრძოლის ცნობიერების ამაღლებას ცდილობს. სექტემბერი ბავშვთა კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო თვეა. ბერი ანდრიას ფონდი უკვე მეხუთედ ატარებს სიცოცხლის ფესტივალს. დღევანდელ ფესტივალზე მონაწილეობას მიიღებენ ბავშვები, რომელთაც დაამარცხეს სოლიდური სიმსივნის ურთულესი დიაგნოზი. როცა მსგავსი დიაგნოზის წინაშე დადგება პაციენტი და ეს ოჯახი, აი მატერიალური და სულიერი თანადგომა ორივე თანაბრად მნიშვნელოვანია. სულიერი თანადგომა და ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია ეს არის ურთულესი და ძალიან მნიშვნელოვანი საეკლესიო გაგებით. პირველ რიგში ეს არის მოწყალება და ამავდროულად ჩვენ სასულიერო ვალდებული ვართ უფრო მეტად დაუდგეთ გვერდში ესე დაავადებულ პატარებს და მათ ოჯახებს. სიცოცხლის ფესტივალის ფარგლებში სხვადასხვა აქტივობებს ვატარებ, ძალიან სახალისო აქტივობებს. 2 წელია უკვე მოვიგონეთ ბოულინგ ჩემპიონატი, სხვადასხვა კომპანიები ერთმანეთს ეჯიბრებიან და თან აი ამ მონაწილეობით თავენს აწევროს რიცხავენ ბერი ანდრიას საქველმოქმედო ფონდში. ეს თანხა, რაც შემოდის, უშუალოდ ხმარდება ბერი ანდრიას ფონდის მიერ ინიცირებულ სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობას, სახლს ქვია ბედნიერის სახლი და მე იმედი მაქვს ყველა კომპანიის ადამიანების თანადგომით ჩვენ ამ სახლს მალე დავასრულებ. 30 სექტემბერს ბილთმორში სიცოცხლის ფესტივალი 2019-ის დახურის ღონისძიება გაიმართა, რასაც მთავრობისა თუ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების დაესწრნენ. ფონდის დამფუძნებელმა თინათინ ჭღვიმიანმა კი მოწვეულ სტუმრებს ფონდის მუშაობის 9 წლიანი ანგარიში წარუდგინა. Nova და ბერი ანდრიას ფონდი მეგობრები არიან უკვე რამდენიმე წელია, მეორე წელია რაც სიცოცხლის ფესტივალში ვართ აქტიურად ჩართული. ბერი ანდრიას ფონდის ორგანიზებით იგეგმება სიცოცხლის ფესტივალი, სადაც ბიზნესის წარმომადგენლებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა. ეს გარკვეულწილად არის სახალისო მოგეხსენებათ რამდენად რთულია ამ ფონდთან ზოგადად ურთიერთობა, ადამიანური ემოციების გარეშე არ გამოდის მათთან ურთიერთობა და ამიტომ მათ გადაწყვიტეს რომ ცოტა განსხვავებული სახალისო ფორმა მიეცათ ბიზნესთან ურთიერთობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია და Nova-ს მხრიდან ყოველთვის ყოფილა ჩართულობა მსგავს ინიციატივებში. Nova თავის პარტნიორ კომპანიებსაც კი იწვევს რომ ბერი ანდრიას ფონდის პარტნიორები გახდნენ და მისი შემომწირველები, ისევე როგორც ამ ფესტივალზე ჩვენ ვართ დღეისთვის წარმოდგენილი. მსგავსი საქმეები პარტნიორებისა და მეგობრების გარეშე ცხადია არ კეთდება. გამონაკლისი არც დახურვის ცერემონიალი ყოფილა და სწორედ ამიტომ ფესტივალის მონაწილეებს სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. გარდა ამისა, კომპანია Nova-მ სხვა პარტნიორებთან ერთად გამოთქვა სურვილი, რომ ბედნიერ სახლში, რომელიც ბერი ანდრიას ფონდის ერთ-ერთი მასშტაბური პროექტია, ერთი სახელობითი ოთახის კეთილმოწყობაზე იზრუნოს. საქმე, რომელიც თანადგომას და დახმარებას საჭიროებს, მომავალშიც კომპანია Nova-ს მხარდაჭერით გაგრძელდება. და როგორც დაგვირთით კვლავ სტატისტიკა, ივლისის 1% ეკონომიკური ზრდის შემდეგ აგვისტოში ეკონომიკის ზრდის ტემპი მცირედით შენელდა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა 2019 წლის აგვისტოში, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ეკონომიკა 5.8%-ით გაიზარდა. 8 თვის საშუალო რეალური ზრდა კი 5%-იანი იყო. რა მიმართულებებზე იყო ზრდა და როგორია განახლებული სტატისტიკის ძირითადი მაჩვენებლები, მოვიდეთ ოდრაძესთან ერთად გადავალოთ თვალი განახლებულ მონაცემებს, რომელიც სტუდიაში შემოგვერდა საქსტატის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძელთ. მოგესალმებით ბატონო გოგიტა. მადლობა იმით რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. პირველი კითხვა გავაჟღერე უკვე. რა არის ის ძირითადი მიმართულებები, რომელიც აისახა ეკონომიკის ზრდაზე?
დაფიქსირდა რამდენიმე დარგში ზრდა, ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა მშენებლობის სექტორი, ტრანსპორტის სექტორი, ასევე კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევის სექტორი, ვაჭრობა და დამამუშავებელი მრეწველობა. ძირითადი დარგები ჩამოგითვალეთ, რომელმაც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელში. თუმცა საერთო მაჩვენებლის ზრდის მიუხედავად სამთო-ოპოვებითი მრეწველობის სექტორში, ასევე ელექტროენერგიის, ბუნებრივი აირისა და წყლის წარმოებისა და განაწილების სექტორში დაფიქსირდა ბრუნის მაჩვენებლის კლება, რამაც უარყოფითი წვლილი შეიტანა, რასაკვირველია, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის ჩამოყალიბებაში. ბატონ გოგიტი, გვაქვს თუ არა ახსნა, თქვენი სეული, მე მესმის სტატისტიკის სამსახურის დანიშნულება ორ თემაზე. ყველა თქვენი მუდმივი და რეგულარული მედია ბრიფინგები პირდაპირ ეთერში, რომელიც ყოველთვიურად ტარდება, წინა თვეებში მიგვანიშნებდა, რომ შენებლობა იყო ის მიმართულება, რომელიც უკანწევდა ეკონომიკურ ზრდას და ის იყო მუდმივ კლებაში, რომელიც აშკარად გადასულია აგვისტოდან გამომდინარე დადებით ტრენდში. და სამთო-მოპოვება, რომელიც ასევე გამწევი იყო და ეს ასახულია იგივე ექსპორტის მაჩვენებლებში, ამას უკვე გულისხმობ, რასაც ფინანსთა სამინისტროდან ვიღებთ და წვლილი შეაქვს ექსპორტის ზრდაში. ამან იკლო კონკრეტულად ამ აგვისტოს პერიოდში რაიმე ახსნა და აი ლოგიკა რო დავანახოთ ჩვენს მაყურებელს. დიახ. ესე იგი, მშენებლობის დარგში ზრდის მიზეზებს შორის გვევლინება, ძირითადად სამშენებლო სამუშაოების გააქტიურება, როგორც საცხოვრებელი, ისე არასაცხოვრებელი შენობების მშენებლობის მიმართულებით, ასევე გარკვეული პროგრესი შეინიშნებოდა გზების, ხიდების და ესტაკადების მშენებლობის მიმართულებით. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ 2019 წლის 6 თვეში მართალია უმნიშვნელოდ დაახლოებით 1%-ით გაიზარდა მშენებლობაზე გაწეული ნებართვების რაოდენობა, მაგრამ მათი ფართობი 17.9%-ით არის გაზრდილი, რაც ზადებით ეფექტს ახდენს, ასე ვთქვათ, მშენებლობაზე. როგორც ადრეც აღვნიშნავდი, გარკვეული რელაციული კავშირი არსებობს მშენებლობის დარგსა და სამთო-ოპოვებით მრეწველობას შორის, რადგანაც სამთო-ოპოვებითი მრეწველობა წარმოადგენს ნედლეულს მშენებლობის დარგისთვის, თუმცა ამ შემთხვევაში სამთო-ოპოვებით მრეწველობაში კლების მიზეზებს შორის უმთავრესია ლითონის მადნების მოპოვების შემცირება. მშენებლობის დარგში განვითარებული ტენდენციებს ადასტურებს ისიც, რომ გაზრდილია დამამუშავებელ მრეწველობაში სამშენებლო მასალების წარმოების მაჩვენებელი, კერძოდ ცემენტის, სასაქონლო ბლოკების, ასფალტ-ბეტონის წარმოების მაჩვენებელი, ასევე ვაჭრობაში უნდა აღინიშნოს, რომ დაახლოებით 60%-ით გაიზარდა ცემენტის და კლინკერის იმპორტი და შესაბამისად საშენი მასალებით ვაჭრობის მოცულობა გაზრდილია აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ანუ გასაგებად რომ უთხრათ კიდევ ერთხელ თუ ჩვენ გულისხმობთ მშენებლობას, ეს ცალსახად ითვალისწინებს არა მხოლოდ თქვა საცხოვრებელი სახლების ან სხვა ტიპის მშენებლობებს, არამედ აქ არის საუბარი მათ შორის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. რა თქმა უნდა, მოსაპირკეთებელ სამუშაოებზეც და გზაზეც, ხიდების მშენებლობაზე, ესტაკადებზე და ასე შემდეგ. ნებისმიერი მათ შორის მოსამზადებელი, მოედნის მოსამზადებელი სამუშაოებიც ჩართულია მშენებლობის სექტორში. შეიძლება თუ არა რომ ვივარაუდოთ აი ესეთი მოცემულობა ბატონ გოგიტა რომ სტატისტიკის ბოლო პერიოდის რაპორტებიდან გამომდინარე, რომელსაც თქვენ აქვეყნებთ, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ის შედარებით, რაც იყო შეჩერებული სხვადასხვა გნებავთ ბიუროკრატიული, გნებავთ სხვა რაღაცა მიზეზების გამო, მშენებლობა, რომლის მატებასაც თქვენ, მათ შორის საცხოვრებელი სახლებისაც ცალსახად აფიქსირებთ და ცალკე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, მიწოლა მოხდა, რომ ახლა ამოიქოქეთ და თან გავითვალისწინოთ სეზონური ფაქტორი, რომ ზაფხულის პერიოდში მშენებლობა აქტიურდება საკმაოდ სერიოზულად და ცდილობენ, რომ ეს პერიოდი გამოიყენონ სხვადასხვა სამშენებლო მოედნებზე თუ ინფრასტრუქტურაზე. ზაფხულის პერიოდი ნამდვილად მოქმედებს, იმიტომ რომ ეს ცხელი სეზონია მშენებლობის დარგისთვის და ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად გააქტიურებულია სამუშაოები ამ მიმართულებით.
რა თქმა უნდა გარკვეული რეგულაციები, მათ შორის მშენებლობაზე გაცემული ნებართვებსაც თუ გავითვალისწინებთ, ეს პროგრესი იგრძნობა ამ მიმართულებით და თუ ადრე მაგალითად წლის პირველ ნახევარში შემცირების ტენდენციით ხასიათდებოდა მშენებლობაზე გაცემული ნებართვები, ახლა პირიქით ფაქტია, რომ დასკვნები აქედან გამოტანილია. ეს გრძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად იღებს გარკვეულ ეფექტს მესმის. გამომდინარე იქიდან, რომ მშენებლობა ამ შემთხვევაში აი ამ ფაქტორთა ერთობლიობის გამო ნებართვები პლუს სეზონი ჩანაცვლა და დადებით ტრენდში გადავიდა. შეგვიძლია თუ არა თქვენი დაკვირვებიდან გამომდინარე გამოვყოთ დარგები, რომელიც მნიშვნელოვნად ყურადღება მისაქცევია, აი მსგავსად მშენებლობისა ამ შემთხვევაში, რომელიც პოზიტიურად აისახებოდა მთლიანობაში ეკონომიკურ ზრდაზე შემდგომი თვეების განმავლობაში. ანუ შეკითხვა რომ კარგად ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში რომ არის თუ არა გარდა ამ შემთხვევაში ვთქვათ ვაჭრობისასა და ჩანაცვლება ხდება იგივე იმპორტიდან გამომდინარე ისეთი დარგები და მიმართულებები რომელზეც ყურადღების მიქცევა შესაბამისი უწყებებიდან გამოიწვევდა მეტ სტიმულირებას და განვითარებას და შესაბამის კონტრიბუციას მთლიან შიდა პროდუქტში. ნუ უნდა აღინიშნოს როგორც მოგიხსენებათ, ნუ მთლიან შიდა პროდუქტი ფორმირდება შექმნილი დამატებული ღირებულების მიხედვით და მშენებლობას და მრეწველობას, მათ შორის დამამუშავებელ მრეწველობას უდიდესი წვლილი შეაქვს. აღნიშნულ დარგებზე ყურადღების გამახვილება აუცილებლად დადებით ეფექტს გამოიღებს ეკონომიკური ზრდის მიმართულებით, თუმცა აღსანიშნავია, ასე ვთქვათ, ის დარგებიც, რომელიც მომსახურებას წარმოადგენს, მათ შორის ტურიზმის სექტორი, რომელიც მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული სხვადასხვა მაგალითად საერთაშორისო ვიზიტორების ვიზიტზე და ასე ვთქვათ, მასთან კავშირშია სხვა დარგებიც, როგორიცაა მათ შორის ვაჭრობა. კომუნალურ, სოციალურ და პერსონალურ მომსახურება. აისახა თუ არა, გოგიტა კონკრეტულად აგვისტოს თვეშიც სტატისტიკურად უკვე ის მონაცემები, რაც უკავშირდებოდა რუსეთიდან ტურისტების კლებას, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, რაოდენობრივი თვალსაზრისით ეს არის უხეშად 20,000 ტურისტი, რომელიც მოაკლდა, ამ შემთხვევაში ერთი მაგდენი არის ირანიდან, რამდენად არის ეს ასახული ეკონომიკურ აქტივობაში? ნუ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ნეგატიურად მოქმედებდა აღნიშნულ სექტორზე, თუმცა მაგალითად მოგიხსენებათ დაახლოებით 8.9%-ით შემცირდა რუსეთიდან საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა, ასევე დაახლოებით 50-52%-ით არის შემცირებული ირანიდან, თუმცა მნიშვნელოვანი ზრდა შეინიშნებოდა აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, უკრაინიდან, დიახ, დააკომპენსირა ასევე ევროპის სხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან და საერთო ფონი მოგცა ის, რომ დაახლოებით 4.9%-ით გაიზარდა საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა. სამწუხაროდ მე არ მაქვს შესაძლებლობა ვისაუბრო შემოსავალზე, ალბათ ცოტა მოგვიანებით რამდენიმე თვეში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ამაზე ვისაუბროთ. თუმცა რა თქმა უნდა, გარკვეული დანაკლისი არის ეს ეკონომიკისთვისაც. კი ბატონო. მე მხოლოდ ერთ და პრინციპში შემაჯამებელი კითხვა ამ ნაწილს შესვეკნება რა მიზეზით ხსნით ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობის შემცირებაზე საკმაოდ მნიშვნელოვან შემცირებას, რომელიც აგვისტოში იყო. სამწუხაროდ ამის მიზეზების შესახებ ინფორმაციას არ ვფლობ, ჩვენ ვიღებთ ამ ინფორმაციას საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოდან, თუმცა ამას გარკვეულწილად ჩვენი დაკვირვებით საბაზისო ეფექტი აქვს, ანუ გასული წლის შესაბამის თვეში შედარებით მეტი ეკონომიკური სუბიექტი იყო დარეგისტრირებული ვიდრე 2018 წლის აგვისტოში და ეს შეიძლება ჩაითვალოს, ასე ვთქვათ, თუმცა მაგ დროს მე მგონია არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა რომ აგვისტოს თვეში სეზონური ფაქტორი ამ ნაწილზეც მოქმედებს. იცით რა შეიძლება საქმე? თუ დავაკვირდებით ტენდენციას, თვეში საშუალოდ 4,000-მდე ეკონომიკური სუბიექტი რეგისტრირდება. გასული წლის აგვისტოში 4,400-მდე იყო დარეგისტრირებული, 4,300 რაღაც. და მიმდინარე წლის აგვისტოში 3,300-მდე და აქედან გამომდინარე ეს შეიძლება ერთ-ერთ მიზეზად ჩაითვალოს. თუმცა კონკრეტული მიზეზების შესახებ ინფორმაციას არ ვქონთ. მადლობა გოგიტა თოდორაძეს, ველით ყოველთვის სტუდიაში საქსტატის აღმასრულებელ დირექტორს, საინტერესო მიმოხილვით და ანალიტიკითაც მათ შორის რომელსაც ვიღებთ საკმაოდ ხშირად, ეხლა უკვე
ეხლა სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ, თუმცა იქამდე გადავხედოთ ფრენების განრიგს, რომელსაც ჩვეულებრივ და ჯორჯია გვაწვდის და დარწმუნებული ვარ, კარგი განწყობის შესაქმნელად თუნდაც ხույსი ფრენების განრიგის თვალიერება არ იქნება ცუდი, ამედის პროგნოზზე დაგიბრუნდებით ძალიან მალე. კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით და დილა მშვიდობისა. ხვალ როგორც შესავალში გითხარით, ალექსი პეტრიაშვილი გვეტყვის როგორია მსოფლიო როგორც ასეთი, გასული კვირიდან და მიმდინარიდან გამომდინარე, საკმაოდ ბევრი турბულენტი, რომელიც გასულ კვირაში გავითარდა. იქნებოდა ეს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებული ამბები თუ დონალდ ტრამპთან დაკავშირებული წინა საიმპიჩმენტო პროცედურები, რომელზეც ნენსი პელოსიმ ოფიციალურად განაცხადა, საკმაოდ საინტერესო ჩანაწერი, რომელიც გასაჯაროვდა ვოლოდიმირ ზელენსკის და დონალდ ტრამპის სატელეფონო საუბრისა. ცხადი ამ ყველაფერმა ასახვა ჰპოვა ბირჟებზე და ძალიან ბევრი მიმართულებითაც, მრავალმხრივი მიმართულებითაც. ამიტომაც ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესოა დღეს გოგა მელიქიძის ჩართვა და მისი სატელევიზიო, ასე ვთქვათ, მიმოხილვა. გალტენ-დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი უკვე გალტენ-დაგარტის სათავო ოფისშია და ემზადება ჩართვისთვის. გოგა დილა მშვიდობის. პოლიტიკამ ტრადიციულად ჰპოვა ასახვა, ასე ვთქვათ, მით უმეტეს მაღალგანვითარებულ საფონდო ბაზრებზე და ყველაფერი ეს გლობალურ ინდექსებზეც აისახა. ფაქტია, რომ ტრამპთან დაკავშირებული თემატიკა არ იყო ერთადერთი, რომელიც განსაზღვრავდა ამ ვოლატილობას. ძალაშია უმძიმესი ვითარება ამერიკის და ჩინეთის სავაჭრო ურთიერთობებს შორის. რას მოუყარე თავი და რა ძირითადმა ინდიკატორმა, ასე ვთქვათ, იცვალა ფერით და ნირით
მთელი გასული კვირის განმავლობაში და აც უკვე სამშაბათის ჩათვლით. დილა მშვიდობის და გისმენთ. დილა მშვიდობისა გიორგი, მიუსალმებით ტელემაყურებელს, შენ საკმაოდ კარგი შესავალი გააკეთე. ბოლო 2 კვირის მანძილზე ჩვენ დავინახეთ საფონდო ბაზრების ვარდნა და სწორედაც სოფლიოში ეს განპირობებულია ამერიკასა და ჩინეთს შორის აი ამ დაძაბული, გადაუწყვეტელი, ბუნდოვანი მოლაპარაკებებით და ამ ყველაფერს გასულ კვირას დაემართა აი ეს პოლიტიკური მოვლენები, რაც ჩვენ ახსენე და ოდნავ დეტალურად მიმოვიხილავ ახალ გლობალურ საფონდო ბაზრებს. ამერიკაში ვარდნები იყო გასულ კვირას, ძირითადი ინდექსები Dow Jones-ი, S&P 500-ი, NASDAQ-ი, სადღაც საშუალოდ 1%-ზე ოდნავ მეტი შემცირდნენ. ყველაზე დიდი ვარდნა NASDAQ-ში დავინახეთ 2%-ზე ოდნავ მეტი და ამას ოდნავ მოგვიანებით ვიტყვი, თუმცა წლის მანძილზე შეიძლება საკმაოდ ცალსახად ხმა, რომ ამერიკული საფონდო ბაზრები საშუალოდ 17-18%-ით გაზრდილები არიან, მაგალითად Dow Jones-ი 14%-ზე მეტით არის გაზრდილი მიმდინარე წლის მანძილზე, S&P 500-ი სადღაც 18%-ით, NASDAQ-ი 20%-ამდეა გაზრდილი, NASDAQ-ი აღსანიშნავია 23%-ამდე იყო გაზრდილი და ბოლო კვირაში საკმაოდ თავი 4-5% თავის ღირებულების დაკარგა. ამის ძირითადად განპირობებული მიზეზი არის ისევ ამერიკასა და ჩინეთს შორის დაძაბულობა. გასულ კვირას იყო ურთიერთ გამომრიცხავი განცხადებები. ერთის მხრივ 7 ოქტომბერს ელოდებოდა, რომ ამერიკა და ჩინეთი მოლაპარაკებებს ასე ვთქვათ აღადგენდნენ და იქ ჩინეთი გარკვეულ დათმობებზე წავიდა და ამ დროს ტრამპმა საკმაოდ მკაცრად მოიხილა თავის ასე ვთქვათ სიტყვაში ეს ყველაფერი. ამ დროს მე შედარებით უნდა რბილი განცხადებები გააკეთა. ამ ყველაფერს დაემატა ის იმპიჩმენტის წინა პროცედურები, რაც ჩვენ ასევე ახსენე და ბუნებრივია ეს საფონდო ბაზრებს მნიშვნელოვნად დააწვა. ამავდროულად ამ ყველაფერს დაემატა ამერიკაში ოდნავ შესუსტებული ეკონომიკური მაჩვენებლები, მაგალითად ბევრ სხვადასხვა ინდიკატორს უყურებენ, მაგრამ ერთ-ერთი კრიტიკული ინდიკატორი არის მომხმარებლების თანახარჯები და მომხმარებლების თანახარჯების და აგვისტოში იყო საკმაოდ დაბალი. ანალიტიკოსები ასე დაბალს არ ელოდებოდნენ, ასევე შემცირება იყო ბიზნეს ინვესტიციებში, შემცირება იყო ოდნავის და იყო უმუშევრობაში და ზოგადად ჩვენ ვიცით, ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი უმუშევრობა აქვს და ერთ-ერთი კარგის და იყო ასე ვთქვათ უძრავი ქონების ტრანზაქციებში და უძრავი ქონების გაყიდვებში აგვისტოში, თუმცა ზოგადად ძირითად ინდიკატორებში აგვისტოში საკმაოდ ისეთი მაღალი ვარდნები დაინახეს და ესაც ყველაფერი ბუნებრივია ამერიკულ საფონდო ბაზრებს დააწვა და ბოლოს ყველაზე აღსანიშნავია თეთრმა სახმა, ესე ვთქვათ, გამოვიდა ამბავი, რომ თეთრმა სახმა დაიწყო განხილვა მასად, რომ ამერიკულ ინვესტორებს შეზღუდვები დაადოს ჩინურ კომპანიებში ინვესტირებასთან დაკავშირებით, ისინი რომლებიც ამერიკულ საფონდო ბაზრებზე ივაჭრებიან და გარკვეული დელისტინგი განახორციელოს ამ ასე ვთქვათ ჩინური კომპანიების, მაგალითად Alibaba-ს, Tencent-ის და ეს ბუნებრივია ამერიკულ ეს ვთქვათ ტექნოლოგიურ კომპანიების ინდექსს მნიშვნელოვნად დააწვა და სწორედ ამიტომ დავინახეთ ინდექსის ესე ვთქვათ NASDAQ-ის 2%-ზე მეტი შემცირება. გოგა, ნახე, აი ერთი ჩართვა მაქვს შენიშნებართვით, რასაც აქვე თქვენი დაკვირვებიდან გამომდინარე და რასაც მე შევხედე ვუყურებ, რომ არ წარმოუდგენელი იყო, რომ ეს ყველაფერი არასახული იყო, მათ შორის შედარებით გრძელვადიან ხედვაში ინვესტორებისა, მაგრამ ჩემთვის რთული წარმოსადგენი იყო, რომ ეს ყველაფერი მათ შორის შესაძლო, მაგრამ შეეხო მათ შორის სახაზინო ფასიან ქაღალდებსაც. ეს ყველაფერი ჩემთ დაგასაკვირად აისახა მათ შორის ეგრეთ წოდებულ investment grade, ანუ კორპორატიულ ბონდებზეც, ანუ ფაქტია, რომ პესიმიზმი, მოდი ესე ვიტყვი, ჩვენ თუ რაიმე სხვა ტერმინოლოგია შეიძლება აქ იქნას გამოყენებული, სიამოვნებით მივიღებ თქვენგან და მზად ვარ მოვისმინო და ამას ახლა ემატება კიდე ისეთი გიგანტი კომპანიების გულისხმობ პრობლემები, რომელიც არ არის ვითომ ამასთან კავშირში, მაგრამ იგივე ეს იქნება Altria თუ Philip Morris აქვს სერიოზული პრობლემები ელექტროსიგარეტებთან დაკავშირებულ ბოლო განსაკუთრებით სამკვირიან კამპანიაზე, რაც ხდება მთელ მსოფლიოში. ანუ ბოლო კვირანახევარი რაღაც გამორჩეული იყო ეს პოლიტიკური და მიმდინარე ფინანსურ-ეკონომიკური ამბებით და თვითონ ეს კორპორატიულ და კომპანიების მომენტზე რა ხან NASDAQ-ის 2%-იანი კლებაც ახსენე, აი აქაც რო ჩავშალოთ შენიშნებათვით. ნამდვილად, ანუ აი ამ ბუნდოვანმა სიტუაციამ და სწორედაც აი ამ პესიმისტურმა მოლოდინებმა, რაც გლობალურ საფონდო ბაზრებს ახლავს და ბუნებრივია ეს პირველ რიგში ამერიკაზე ვრცელდება და უფრო ახლავს არა პესიმისტური მოლოდინება, უფრო ვიტყოდი, რომ ესეთი გაურკვეველი ბუნდოვანი მოლოდინება საერთოდ წავა ბაზრები და ამ ყველაფერს ემატება ის ყველაფერი, რაც ჩვენ ახსენე, დიდი მოთხოვნა ჩდება, ესე ვთქვათ, დაცული აქტივების მიმართ, როგორც არის investment grade, double risk-იანი კორპორატიული ობლიგაციები და რაც ყველაზე მთავარი ამერიკის გრძელვადიანი სახაზინო ობლიგაციები და სწორედაც ბოლო 2 კვირა და ზოგადად შეიძლება ითქვას
ბოლო 3 თვეა, მაგრამ განსაკუთრებით ბოლო 2 კვირის მანძილზე დავინახეთ ამ ასე ვთქვათ აქტივების კლასების მნიშვნელოვანი ფასის და რაც შეეხება Philip Morris და ამ კომპანიების მერჯერთან დაკავშირებით დაიწყო საუბარი, იმიტომ რომ ელექტრონულ სიგარეტთან დაკავშირებით ბოლო რამოდენიმე კვირის მანძილზე რა სკანდალი მოხდა, ამ კომპანიების გამოშვებული ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად დავარდა. და საკმაოდ საინტერესო როგორ გამვითარდა მომოვნები და რამდენად ესე ვთქვათ ეს ყველაფერი რა ფორმას მიიღებს. მაგრამ ფაქტია, რომ ფიქსირებული შემოსავლის მქონე ფასიან ქაღალდების მიმართ რაც არის ობლიგაციები, მათ მიმართ მოთხოვნა იზრდება სწორედაც იმიტომ, რომ ალოკაცია მოხდეს დაცულ აქტივებში. ყველაზე მეტად არ ვიცი, აი ამერიკასთან დაკავშირებით თუ არის რაიმე დასამატებელი, უკვე შენი ეთერია და ცხადია თავად გადაწყვიტე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მიუხედავად Brexit-ის დაუსრულებელი პროცედურებისა, არც ევროპას დააკლდა ამ შემთხვევაში ხელი გულისხმობ ნეგატივისა და პესიმიზმისა. განსაკუთრებით თვალში მოსახვედრი იყო გულისხმობ PMI-ის ალბათ 7-8 წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი არაა და ფაქტია, რომ ბორის ჯონსონთან და ზოგადად Brexit-თან დაკავშირებული პროცედურები ისეთ სერიოზულ ქვეყნებს და ისეთ ზესტაბილურ ეკონომიკებსაც აზიანებს, მათ შორის თუნდაც როგორიც გერმანია. მეც აღარ ჩავერთვები, უბრალოდ აი ეს დეტალიც მაინტერესებდა და ასე ვთქვათ, მინდორი და ბურთიც და მოედანიც შენს განკარგულებაშია. ნამდვილად, ანუ ჩვენ ბევრი წინა მიმოხილვაში გვითქვია, რომ ევროზონაში ეკონომიკური ზრდის შემცირება ნამდვილად სახეზია. ეს ბუნებრივი აწვება საფონდო ბაზრებს ცალსახად, მაგრამ მეორე მხრივ მიმდინარე წლის მანძილზე ისაც უნდა აღვნიშნოთ, რომ საფონდო ბაზრები ევროზონაში საკმაოდ კარგად იზრდებოდნენ, თუ ბოლო პერიოდს არ ჩავთვლით. მაინც მოლოდინი იყო, რომ ჩვენ წინა მიმოხილვაში ვთქვით, რომ მთელი წლის მანძილზე საფონდო ბაზრებზე მნიშვნელოვნად იმოქმედებს ამერიკასა და ჩინეთს შორის ასე ვთქვათ სავაჭრო მოლაპარაკებები და სოფლიო გარკვეულწილად ხედავს უკვე რომ წელი მთავრდებოდა ბუნდოვანება მაინც სახეზია შესაბამისად ეს უკვე ასახავს ბოლო რამოდენიმე კვირაა უკვე ასახვას პოულობს საფონდო ბაზრებზეც აი ევროზონაზეც მაგალითად შეიძლება ცალსახად ითქვას რომ ბოლო 2 კვირა ფონდები ინდექსები რო ვარდება ეს ერთმნიშვნელოვნად განპირობებული ამერიკასა და ჩინეთს შორის ამ სავაჭრო გაურკვევლობით და ამავდროულად დაემატა Brexit-თან დაკავშირებული პროცესი და ის მნიშვნელოვანი ეკონომიკური შემცირება რაც ევროზონაში ხდება განსაკუთრებით გერმანიის ეკონომიკაში ჩვენ ვიცით რომ კონტინენტალურ ევროპაში ყველაზე დიდი ეკონომიკა გერმანია ნომინალურად და შენ თქვის არ იყოს ბოლო 12 წლის მანძილზე ესეთი შემცირება გერმანიის ეკონომიკას წარმოების სექტორში არ ქონია ზოგადად ევროზონას ბოლო 7 წლის მანძილზე ესეთი შემცირება წარმოების სექტორში არ ქონია მაგრამ გერმანია გამოირჩევა და 12 წლის მანძილზე ესეთი ვარდნა თავის წარმოების სექტორში გერმანიის ეკონომიკას არ ახსოვს და ბუნებრივია ეს ყველაფერი აისახება საფონდო ბაზრებზე თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ თუ შევხედავთ საშუალო საფონდო ბაზრების დას რაც მიმდინარე პერიოდზეა შეიძლება ითქვას გაუტოლდა ამერიკას სადღაც ორივე ეს კონტინენტი საშუალოდ 17%-იანს დასაჩვენებს საფონდო ბაზრების თვალსაზრისით. და მოდი ბოლოს ძალიან მოკლედ თითქმის 1 წუთზე მეტი აღარ დაგვრჩა, მარიამ ადამია უკვე სტუმართან ერთად გველოდება. შევაჯამოთ, რამდენად აისახა რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი იაპონიის ეკონომიკაზე. ჩინეთსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ და ვიცი რომ ლათინური ამერიკის ბაზრებიც გაქვს გამოყოფილი და აი აქ გავაკეთოთ რეზუმირება. კი, უცბად მოყვები აზიაზე, ანუ ჩინეთს იაპონიის ეკონომიკაში შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად იგივე ტენდენციებია, რაც გერმანიის ეკონომიკაში, საკმაოდ შემცირება აქვს წარმოების თვალსაზრისით ბოლო რამოდენიმე თვეა, შეიძლება 7-8 თვეა თებერვლიდან მოყოლებული, რაც მსგავსი შემცირება იაპონიას არ ქონია, ანუ ყოველთვე უმცირდება თავის წარმოების ეკონომიკა. ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ იაპონიაში მოსავალნელია ზრდა ჩვენი განმოსახედიდან ვთქვათ, დღეგეს გადასახად ის მინიმალურად ეს კიდევ უფრო მეტად დააწვება იაპონიის ეკონომიკას, ასევე იაპონიის ეკონომიკაში საკმაოდ დაბალია ინფლაცია, მოსავალნელია მონეტარული პოლიტიკა და აღსანიშნავია რომ იაპონიაში ყველაზე შემსუბუქებული მონეტარული პოლიტიკა გვაქვს და მთელი მსოფლიო ელოდება იაპონიის ცენტრალური ბანკი რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რამდენად ასევე ეს ვთქვათ ნეგატიურ საპროცედურო განაკვეთებს კიდევ უფრო ნეგატივში ჩაიყვანს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ევროზონა მაგალითად უფრო ნეგატივში ჩაიყვანა და მოსავალნელი იაპონიის იგივე მოხდეს. ჩინეთში შეიძლება ითქვას რომ ზუსტად იგივე ხდება რაც ამერიკაში იმ თვალსაზრისით რომ უბრალოდ უფრო ნეგატიური მოლოდინებია. ჩინეთში მოლოდინი არის რომ ამერიკა კიდევ გაუზდის მათ აი ვთქვათ იმპორტის ტარიფებს და კიდევ უფრო მეტად
გააძვირებს მათ იმპორტს, ანუ მათ ექსპორტს უბრალოდ ამერიკაში და ელოდებიან რომ ეს ყველაფერი სექტემბერში მოხდება და ამავდროულად ჩინეთში ჩვენ ვიცით რომ გლობალურად ეკონომიკის შესუსტება, მაგალითად 1996 წლის შემდეგ ესეთი დაბალი ეკონომიკური მოსავალნელის და ჩინეთს ესე ვთქვათ არ ახსოვს 6.7%-ია ეკონომიკური და მოსავალნელი, როცა წინა წლებში ეს გაცილებით მაღალი იყო, ამავდროულად ისაც ვიცით რომ ჩინეთის მთავრობა თავის მაქსიმუმს აკეთებს და მაქსიმუმად წაახალისოს ეკონომიკურის და ხან ბანკებს უცილებს რაღაც კაპიტალის მოთხოვნებს, ხან სხვადასხვა წამახალისებელ მოქმედებებს აკეთებს, მაგრამ ფაქტია რომ ინდექსი ხას უკვირასაც მნიშვნელოვნად შემცირდა დაახლოებით 0.9% და წლის მანძილზე 9%-იანს დასაჩვენებს, როცა ეს ინდექსი 23%-იანს დასაჩვენებდა სულ რამოდენიმე თვის წინ. ასე რომ ჩინეთშიც გარკვეული ეს კრიზისია გამოხატული და მთელი ყურადღება გადატანილია ამერიკასა და ჩინეთს შორის როგორ დასრულდება მოლაპარაკებები, მაგრამ ჩინეთში გაცილებით ნეგატიური მოლოდინებია ვიდრე ამერიკაში. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, ყველაზე ცუდ პერფორმანსს შეიძლება თქვას, რომ განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი აჩვენებს, სადაც წლის მანძილზე 3.7% არის გაზრდილი, წინა წელს დავარდა 1. წინა კვირას დავარდა 1.3%-ით და იმ დროს, როდესაც წლის დასაწყისში იყო მოლოდინი, რომ განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი იქნებოდა ჩანაცვლებადი აქტივების კლასი განვითარებული ეკონომიკების თვალსაზრისით, ეს მოლოდინი ნამდვილად არ მართლდება და შევხედოთ ეს ვთქვათ სოფლიო ინდექსების პერფორმანსს, განვითარებადი ეკონომიკის ინდექსი ერთ-ერთ ყველაზე ვთქვათ სუსტ პერფორმანსს აჩვენებს 3.7% არის მხოლოდ წლის მანძილზე გაზრდილი, როცა განვითარებული ეკონომიკების ინდექსი საშუალოდ 7% არის გაზრდილი როგორც ამერიკაში, ისე ევროზონაში. გოგა მელიქიძე, გალტენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, საქმიანი დილის თანაწამყვანი, ჩვენი პარტნიორი და მეგობარი, მადლობა მას ტრადიციულად საინტერესო ჩართვისთვის. ეხლა კი ვინაცვლებთ უკვე კლავ მარიამ ადამიანთან და მის სტუმართან ანა გვეტყვის რა თემაზე გვექნება საუბარი. მოგზაურობას ვაგრძელებთ. ოღონდ არა საფონდო ბიუჯეტის ამ სოფლის სხვა მიმართულებით ტურიზმის ნაწილი. გვაქვს ახლა საქმიანი დილის ეთერში ინდოეთის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოსი, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ტექნოლოგიური სერვისების საერთაშორისო კომპანია VFS Global-ს შორის მიმდინარე წლის ივლისში მორიგი მემორანდუმი შედგა, რომლის მიზანით სავიზო პროცედურების გამარტივება, ტექნიკური ხარვეზების და ბარიერების აღმოფხვრა და სავიზო დოკუმენტების ადგილზე შემოწმება. საგარეო წყობა აღნიშნავს, რომ ამ ნაბიჯმა ხელი უნდა შეუწყოს ქვეყანაში კეთილსინდისიერი და რეალური ვიზიტორების საქართველოს საზღვარზე თავისუფლად გადაადგილებას. მოგვარდება თუ არა ამ თანამშრომლობით ინდოელი ტურისტების გაბრუნების პრობლემა და როგორ αφასებს ამ მდგომარეობას კერძო სექტორი, მარიამ ადამია ისაუბრებს სტუმართან ერთად. მარიამ, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა და მივესალმებით სტუმარს. კიდევ ერთხელ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და ყველამ ვიცით, რომ საქართველოს საზღვრიდან ყველაზე ხშირად ინდოეთის მოქალაქეებს აბრუნებენ. ამის მიზეზად როგორც წესი სათანადო დოკუმენტაციის უქონლობა სახელდება, თუმცა ყოფილა არაერთი შემთხვევაც, როდესაც ინდოეთის მოქალაქეები ქართულ საზღვარზე სამსახურს არასათანადო დამოკიდებულებაში დაუდანაშაულებია, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ხშირია შემთხვევები, როცა ინდოელ ტურისტებს ქვეყანაში არ უშვებენ, ოფიციალური სტატისტიკით იზრდება ინდოეთიდან საქართველოში ვიზიტორების რაოდენობა და მაგალითად 2019 წლის პირველ ნახევარში საქართველოში ინდოეთიდან 26,594 მოქალაქე იმოგზაურა, რითიც ეს ქვეყანა ტურიზმის რეიტინგში მე-12 ადგილზე იმყოფება. თემაზე უფრო ვრცლად საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძელებ. ბიაკეტევანიშვილი, Check-in Travel-ის დამფუძნებელი და დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. მოგვარდა თუ არა პრობლემა და რა ვითარებაა დღეს საზღვარზე? უშუალოდ ხელშეკრულების ამოქმედების შემდეგ მაინტერესებს მდგომარეობა როგორი არის? დილამშვიდობისა, მარიამ. პრობლემა, როგორც პრობლემა შეიძლება ჯერ არ მოგვარდა, მაგრამ ნამდვილად პირველი ნაბიჯები გადადგმულია. ნამდვილად ამისთვის ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას დიდი მადლობა. თავისთავად დიდი მადლობა ჩვენ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტს, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად მუშაობენ ეს ბოლო ხანი და ნამდვილად კარგად გვეხმარებიან. ანუ არანაირი შეფერხება ჩვენ ტურისტებს ნამდვილად არ ქონიათ ახლა. როგორი არის ნდობა საქართველოს მიმართ ინდოელი ტურისტების მხრიდან, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში ხშირად იყო მათი საზღვრიდან გაბრუნების პრეცედენტები და ასეა თუ ისეა უარს ამბობდნენ საქართველოში მოგზაურობაზე, იმიტომ რომ არ უნდათ ის სასაზღვრო პრობლემები, რაც ექნებოდათ საქართველოში. ამ მიმართულებით დაიკარგა თუ არა ნდობა მათი მხრიდან ჩვენს მიმართ? ნდობა ვერ ვიტყვი რომ დაიკარგა, მაგრამ დაწეული ნამდვილად არის. არა, მე გულისხმობ, რომ თქვენ წინაზე როდესაც ჩვენთან იყავით, თქვენ და ჩამოყვანა ძალიან დიდი ჯგუფი ინდოელი ტურისტების და აი ეს მაინტერესებს რა მიზეზით არის მიზეზი იყო კონკრეტულად ეს, რომ არ იყო ჩვენ გარანტიას ვერ ვაძლევდით, რომ 230 კაცს შემოვიყვანდით მაშინ. დღეს ჩვენ ალბათ თავიდან დავიწყებთ მაგ თემაზე მუშაობას მაგ ჯგუფსა და ალბათ უკვე
მე ყოველ შემთხვევაში უფრო შემიძლია ვთქვა, რომ შემოვიყვან ახლა უფრო მშვიდად, იმიტომ რომ ნამდვილად ვიცი რომ მე თუ ყველაფერი წესრიგში მექნება საპატრულო დეპარტამენტი ხელს შეგვიწყობს. რას ამბობდნენ მისესად, რატომ არ ჩამოვიდნენ, რატომ გაუქმეს ჯავშნები და უარი თქვენ საქართველოს იმიტომ რომ ვერ ვეუბნებოდით რომ ნამდვილად შემოგიყვათ და პრობლემა თქვენ არ შეგექმნებათ. და ანუ ახლა უკვე შეგვიძლია უთხრეთ ტურისტებს რომ ისინი რეალურად ჩამოვლენ საქართველოში, არ გაბრუნდებიან უკან, ანუ გარანტიას ვაძლევთ თუ არა, გარანტიაზე ლაპარაკი ჯერ ნამდვილად ნაადრევი იქნება აბსოლუტურად, იმიტომ რომ მე ნამდვილად შემოვიყვანე ჯერ პირველი ჯგუფი, როგორც ჯგუფი, ეგ მაის ჯგუფი იყო და პირველად არის შემოსული ეგეთი რაოდენობა. ყოველ შემთხვევაში მე ესე შემოვიყვანე და ჩვეულებრივად ტურისტები რომელიც ჩამოდიან ოჯახებით, მე ისედაც პრობლემა არ მქონდა, მაშინაც გითხარით, ხო? მაგრამ როგორც გარანტია დღეს ჯერ ვერ ძალიან მინდა ძალიან ჭირდება, მაგრამ ჯერ ვერ. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ აი ეს დაკარგული ნდობა, ასე ვთქვათ, აღვადგინოთ ამ ტურისტებში საქართველოს მიმართ, რომ ანუ გარდა იმისა, რომ სავიზო, აი ეს სასაზღვრო პოლიტიკა დასტაბილურდეს და ასე თუ ისე მოგვარდეს, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ნდობა აღდგეს ამ ადამიანებში და დაიწყონ მოგზაურობა ჩვენთან. კი ბატონო, ძალიან უნდათ მოგზაურობა ჩვენთან, ძალიან, მაგრამ მე კიდე ერთხელ მინდა, რომ ნამდვილად კაფეოთ იყოს ჩამოყალიბებული. მე არ ვარ იმის მომხრე რომ ყველა შემოვიდეს საქართველოში აბსოლუტურად. მე ვარ მომხრე რომ შემოვიდეს ისეთი ტურისტი, რომელიც არის მხარჯველი, რომელიც არის მოწესრიგებული და პატიოსანი. ძალიან ხშირი შემთხვევა არის, როცა მოდის მოთხოვნა და ჩვენ მაგათ უარს ვეუბნებით ჩვენივე, რომ ჩვენ ვერ მიგიღებთ. არის ეგეთი შემთხვევები. მაგრამ ნამდვილად უნდა იყოს ვიზის გაცემა, უნდა იყოს ძალიან სერიოზული ჩარჩოებში ჩასმული. აი ძალიან, იმიტომ რომ არ უნდა მიეცეს ვიზა იმას, ვინც არ არის მაგის ღირსი. არავითარ შემთხვევაში, მაგრამ თუ ვიზა მიეცა, იმას არ უნდა კონდეს პრობლემა შემოსვლის. როგორ უნდა გაიფილტროს ეს ტურისტები, ანუ ვის მიეცეს ვიზა და ვის არა, ან მაგათაც გაჩა როგორ სასტუმროს ჯავშნის და აქედან გამომდინარე გავდივართ მაღალმხარჯვულუნარიანია ტურისტი თუ არა, რა κρიტერიუმების მიხედვით უნდა გაიცეს ვიზა? იცით რა, მაგას მე ვერ დავადგენ ეგ ჩემი სამსახური ნამდვილად და ჩემი სამსახური არ არის, კი ბატონო, ნამდვილად შემიძლია გითხრათ რომ რა, აი დაბალი დონის ინდოელზე მაქვს საუბარი, არანაირი დისკრიმინაციაზე ლაპარაკი არ არის. უბრალოდ მე ჩემი გამოცდილებით ვიცახი, რომ სტუმარი, რომელიც ვერ იხდის სასტუმრო საფასურს, ძალიან საეჭვოა. ძალიან საეჭვოა. ანუ ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, უნდა იყოს სრული პაკეტი, აუცილებლად არამედ დაჯავშნილი, ამით გაყიდული. ეს ყველა საბუთი უნდა იყოს წესრიგში და იმის მერე ეგ ვიზა შეიძლება რომ მიენიჭოს. იქამდე ეგ არ უნდა ხდებოდეს. ეგ მაგრამ ჩემი საკუთარი აზრია ნამდვილად. გაქვთ თუ არა კომუნიკაცია სახელმწიფო უწყებებთან, ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. ჩვენ ვეცადეთ რომ მოგვეწვია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან წარმომადგენელი, თუმცა ყველა ჩვენი მცდელობა თითქმის უარით სრულდება და მოგწერეს წერილი რომ ამ თემაზე მუშაობენ და სამწუხაროდ არ არიან ჩვენთან ერთად, თუმცა თქვენ რამდენად გაქვთ ურთიერთობა მათთან? ესე იგი მე მივწერე წერილი მაშინ თქვენს გადაცემის მერე, ეგ ჯგუფი რო უკვე იყო შემოსვლის ვამზადებდით ამ შემოსვლას და უკვე დრო აღარ გრჩებოდა, ყველას მივწერე წერილი. რომ დაგეხმარეთ, მარში დაგვიდექით და ასე შემდეგ. გვიპასუხა მარტო პოლიციის დეპარტამენტმა. დანარჩენ მიუწყებს გამპასუხი არ იყო. და მოგწერეს რომ თუ ყველაფერი წესრიგში გაქვთ და ჩვენ შევამოწმეთ და პრინციპში პრობლემა თქვენ არ გაქვთ. და ყველა შემოვიდა 100%-ით. თუმცა გაუქმდა ჯავშნები ინდოეთში. თუმცა გაუქმდა ჯავშნები იქამდე. ამიტომ მაინტერესებს ახლა რამდენად არის დაინტერესება და ელოდების დაინტერესება ძალიან დიდია, დიახ. ის დიდი კონტრაქტი, რომელსაც მე წინა გადაცემაში ვისაუბრე, ის არის გზაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ნამდვილად ყველაფერი მზად გვაქვს, აი ელოდებიან ზუსტად იმას, რომ მე ვიტყვი, რომ შემოვიყვანთ, პრობლემა არ არის. და ანუ ეს დიდი ჯგუფი შეიძლება შემოვიდეს დიდი ჯგუფი არა, ეგ არის მთელი წლით გაწერილი ჯგუფები. ეგ არ არის ჯგუფს ლაპარაკი. და ესე იგი პრობლემა, ანუ მხოლოდ იმას ელოდებით, რომ პასუხისმგებლობა აიღოთ თქვენ თავზე და შევძლო ავიღო. შევძლო ავიღო. ნამდვილად. და ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებ. მადლობა თქვენბარია. ია გედეანაშვილი, ჩეკინ ტრაველის დამფუძნებელი და დირექტორი იყო ჩვენთან და ვსაუბრობდით ინდოელ ტურისტებზე, რომლებსაც ასე თუ ისეა პრობლემები მაინც ექმნებათ საქართველოს საზღვარზე შემოსვლისას. მადლობა მარიამ, საინტერესო თემისათვის და მადლობა შენ სტუმარ საინტერესო საუბრისათვის. სტუმრებსაც დიდი სიამოვნებით ვიღებთ ხოლმე საქართველოში და მოგზაურობაზეც უარს არ ვამბობთ. ტურიზმის თემა უნდა გავაგრძელოთ ეთერში. თან მშვენიერი სტატისტიკა გვაქვს ამისად. წლის მეორე კვარტალში საქართველოდან
88,494 პირველადი გამყვანი ვიზიტი განხორციელდა. აქედან წილობრივად გამყვანი ვიზიტების 94,9% იყო განმეორებითი ვიზიტი და 5,1% შემთხვევაში კი მეორე კვარტალში დაგეგმილი და განხორციელებული მოგზაურობა პირველ შემთხვევას წარმოადგენდა. ყველას ბევრ მოგზაურობას გისურვებდა ცხადია დასვენება გართობისთვის დაგეგმილს, თუმცა რა თქმა უნდა საქართველოსთან საზღვარგარეთ გასვლის მიზეზებს შორის მხოლოდ ეს ერთი კრიტერიუმი არ არის. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით გამყვანი ვიზიტების უმრავლესობა მეგობრების ნათესავების მონახულების მიზნით განხორციელდა. ხშირად დაფიქსირებულ მიზნებს შორის არის შოპინგი, პროფესიული, ეკონომიკური საქმიანობა, დასვენება, გართობა, რეკრეაცია, მკურნალობა და განათლების მიღება. მოკეთ რა მიმართულებები აირჩიეს სამოგზაუროდ ქართველებმა წლის მეორე კვარტალში? ამას ნინი ლონგურაშვილი გვეტყვის დეტალურად, რომელმაც სტატისტიკას გადახედა. ნინი დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ბექა ანა მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად საქსტატის შესაბამისი სამსახურისგან დამუშავებული მონაცემები უნდა გამოვიყენოთ და როგორც ჩანს მიმდინარე წლის მეორე კვარტალში ვიზიტების თითქმის 37% ჩვენ სამეზობლოდ თურქეთში განხორციელდა. თურქეთს აზერბაიჯანი მოჰყვება 23,1%-ით. რაც შეეხება დანარჩენ ქვეყნებს, ეს არის სომხეთი, რუსეთი, გერმანია, უკრაინა, პოლონეთი და ჩეხეთი. აქ შედარებით ნაკლები ვიზიტები დაფიქსირდა და პროცენტულად უკვე ეს გრაფიკაშიც ნათლად ჩანს. საქსტატის მონაცემებში ჩვენ ვნახულობთ და ვკითხულობთ, რომ რამდენხან რჩებიან უცხოელი სტუმრები საქართველოში და აქტიურად მუშაობს ტურიზმის სექტორი, რომ ეს ხანგრძლივობა გაიზარდოს. ჩვენ ანუ ქართველები რა დროს ვატარებთ საშუალოდ საზღვარგარეთ? ბექა, დიდად არ გამოვირჩევით ხანგრძლივი დასვენებებით, საშუალოდ 4 ღამეც კი საკმარისი არის ჩვენთვის და ცხადია პროცენტულად ესეც არის დათვლილი. მეორე კვარტალში გამყვანი ვიზიტის საშუალო ხანგრძლივობა 3,8 ღამეს შეადგენდა, ჯამში კი ღამისთევების რაოდენობა 2 მილიონს ცდება. აქედან ყველაზე მეტი ღამისთევა 45,3% მეგობრის ნათესავის სახლში განხორციელდა, დაახლოებით 22,9% კი სასტუმროში. სხვა ტიპის განთავსების საშუალებები, როგორიც არის მაგალითად საკუთარი სახლი ან ნაქირავები ბინა, როგორც აღმოჩნდა, ნაკლებად პოპულარული არის. რაც შეეხება საშუალო ღამისთევების რაოდენობას, ყველაზე დიდი წილი ნაქირავებ ბინაში იყო, შემდეგ მოდის საოჯახო სასტუმრო, მას მოსდევს კემპინგი, საავადმყოფო, სასტუმრო, მეგობრის ნათესავის სახლი, საკუთარი სახლი და ასევე სასტუმრო სახლი. არ მეკლებს საინტერესოა ნინი ხარჯების ნაწილი, ამ ლარის გაჭირვებისას რამდენად დავეციეთ აღმოჩნდა ჩვენ ეროვნულ ვალუტას ჩვენი საზღვარგარეთ მოგზაურობით? ანა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 618 მილიონი ლარით დავეციეთ აღმართში. რადგან გამყვანი ვიზიტორების დანახარჯებმა სწორედ აღნიშნულ თანხას 618 მილიონ ლარს მიაღწია. ხოლო ერთი ვიზიტისას გაწეულმა საშუალო დანახარჯმა 1101 ლარი შეადგინა. დანახარჯების ყველაზე დიდი წილი შოპინგზე, საკვებსა და სასმელებზე დაფიქსირდა. ასევე მნიშვნელოვანი წილით იყო წარმოდგენილი განთავსების საშუალებებზე დანახარჯები, ხოლო რეკრეაცია, კულტურულ და სპორტულ აქტივობებზე ვიზიტორებმა მთლიანი დანახარჯების 7,9% გასწიეს. ვიზიტისას ყველაზე ხშირად განხორციელებულ აქტივობებში შოპინგი 71,8% და ადგილობრივი სამზარეულოს და ღვინის დაგემოვნება 54,3% დაფიქსირდა. მას მოსდევს ღირსშესანიშნაობების, კულტურული და ისტორიული ძეგლების მონახულება, რომელმაც 26,7% შეადგინა. ზოგადად ბიუჯეტური მოგზაურობები მიუხედავად ლარის მდგომარეობისა, მაინც ბევრ ადამიანს აძლევს დასვენების დღეების საზღვარგარეთ გატარების, ახალი ქვეყნებისა თუ კულტურული გაცნობის საშუალებას. მთავარი არის ბილეთის შეძენა სარფიანად მოვახერხოთ და ღამის თევის თუ კვების ხარჯებს ინდივიდუალურადაც განსაზღვრავთ. თუმცა დეტალები აქაც გასათვალისწინებელი არის თუ ევროპაში მოგზაურობას აპირებთ და მომავალ სტატისტიკაში თქვენც მოხვდებით, მიუხედავად იმისა, რომ უვიზო მიმოსვლა გვაქვს ამ ქვეყნებთან საზღვარზე შესვლის პრობლემები, რომ არ შეგექმნათ მოწესრიგებულ საბუთებთან ერთად საკმარისი დღიური სახარჯო ფული თან აუცილებლად უნდა იქონიოთ. რა თქმა უნდა, ვინ რამდენს დახარჯავს, ესეც თქვენზე არის დამოკიდებული, თუმცა ზოგიერთი ქვეყანა გარკვეულ თანხას მაინც აწესებს და ამით უკანონო მიგრაციის თავიდან არიდებას ცდილობენ. ხო, რა თქმა უნდა, თანხა შეგიძლიათ უკანაც წამოიღოთ თუ მომჭირნეთ დაისვენებთ და მაინც სად რამდენი არის საჭირო იმისთვის, რომ მესაზღვრესთან პრობლემები არ შეგექმნათ, ამის თვალსაჩინოებისათვის გრაფიკული კოლაჟი მოგემზადეთ. მას შემდეგ, რაც საქართველოს მოქალაქეებისთვის შენგენის ზონაში უვიზო მიმოსვლა შესაძლებელი გახდა, ევროპის ქვეყნების საზღვრის კვეთისათვის საკმარისია ბიომეტრიული პასპორტი, დასაბრუნებელი ბილეთი, ინფორმაცია საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილის შესახებ და სამოგზაურო დაზღვევა. ასევე აუცილებელია მგზავრობისას თან იქონიოთ დაგეგმილი ვიზიტის პერიოდში ცხოვრებისათვის საკმარისი ფინანსური სახსრების დამადასტურებელი დოკუმენტი ან მტკიცებულება. მაგალითად, საბანკო მონაწილე, უკანასკნელი სამი თვის ტრანზაქციებით, საკრედიტო ბარათი და ნაღდი ფული.
შენგენის ზონაში მგზავრობისას დღიური ფინანსური უზრუნველყოფისათვის საჭირო თანხა ქვეყნებში შიდა კანონმდებლობით განისაზღვრება. მაგალითად ავსტრია. აქ ცხოვრებისათვის საკმარისი ფინანსური სახსრების დასამტკიცებლად კონკრეტული დღიური თანხა განსაზღვრული არ არის. ავსტრია ინდივიდუალურად განიხილავს ქვეყანაში შესვლის ყველა მსურველს. ბელგიის საიმიგრაციო ოფისის თანახმად უცხო ქვეყნის მოქალაქემ თუ სასტუმროში რჩება, უნდა დაამტკიცოს, რომ დღიურად სახარჯო 95 евро აქვს. გერმანია ქვეყანაში შესვლის მსურველთაგან დღიურ 45 ევროს წარდგენას მოითხოვს. დანიის სამეფოში შესვლის მსურველებს, რომლებიც სასტუმროში აპირებენ დარჩენას, დღიურად სახარჯო 500-მდე დანიური კრონი უნდა ჰქონდეთ. ჰოსტელში დაბინავების შემთხვევაში დღიურად 350 კრონს მოითხოვს. ესპანეთში ცხოვრებისათვის საკმარისი ფინანსური სახსრების დღიური ოდენობა განსხვავდება ვიზიტის ხანგრძლივობისა და ვიზიტორთა რაოდენობის მიხედვით. 10 დღემდე ვიზიტისთვის უცხო ქვეყნის მოქალაქე უნდა ფლობდეს ესპანეთში ეროვნული მინიმალური ხელფასის 90%-ს, ანუ თითქმის 574 ევროს, ყოველ დამატებით დღეზე 71 ევრომდე. ყველა უცხოელმა, რომელსაც ესტონეთში შესვლა სურს, უნდა წარადგინოს მტკიცებულება, რომ დღიურად 100 евро აქვს. ისლანდიის კანონმდებლობის თანახმად უცხო ქვეყნის მოქალაქეს დღიურად 4000 ისლანდიური კრონი უნდა ჰქონდეს. ამასთან ისლანდიის ტერიტორიაზე ყოველი შესვლისას უცხოელმა 20000 ისლანდიური კრონი უნდა წარადგინოს. იტალიაში ცხოვრებისათვის საკმარისი ფინანსური სახსრების დღიური ოდენობა განსხვავდება ვიზიტის ხანგრძლივობისა და ვიზიტორთა რაოდენობის მიხედვით. მაგალითად, 5 დღიანი ვიზიტისას საკმარისია თანხის საერთო ოდენობა თითქმის 270 евро. ლატვიაში ცხოვრებისათვის საკმარისი ფინანსური სახსრების დღიური ოდენობა 14 ევროა. ლიეტუვას შემთხვევაში დღიურად 40 евро. ლიხტენშტეინის ტერიტორიაზე უცხო ქვეყნის მოქალაქეს დღიურად 100 შვეიცარიული ფრანკის წარდგენა ევალება. მალტაში ცხოვრებისათვის საკმარისია ფინანსური სახსრების დღიური ოდენობა 48 евро. ნიდერლანდები ქვეყანაში შესვლის მსურველთაგან დღიურად სახარჯო 34 ევროს წარდგენას მოითხოვს. ნორვეგიაში ცხოვრებისათვის საკმარისია ფინანსური სახსრების დღიური ოდენობა 500 ნორვეგიული კრონი, ისიც სასტუმროს ხარჯების გარეშე. პოლონეთის რესპუბლიკაში დღიური თანხის ოდენობა ვიზიტის ხანგრძლივობის მიხედვით დგინდება და საშუალოდ შეადგენს დღეში 22 ევროს. პორტუგალიაში შესვლის მსურველებს უნდა ჰქონდეთ დღიურად 40 ევროს ოდენობის თანხა. საბერძნეთში უცხო ქვეყნის მოქალაქემ უნდა წარადგინოს მტკიცებულება, რომ ქვეყანაში დარჩენის პერიოდში ექნება დღეში 50 евро. საფრანგეთში შესვლის მსურველთათვის, რომელთაც სასტუმროს ჯავშნის დამადასტურებელი დოკუმენტი აქვს, დღიური სახარჯო თანხა 65 ევროა, ჯავშნის არ ქონის შემთხვევაში 120 евро. სლოვაკეთში ცხოვრებისათვის საკმარისია დღეში 56 евро. უნგრეთის ტერიტორიაზე ყოველი შესვლისას უცხო ქვეყნის მოქალაქემ თან უნდა იქონიოს 1000 უნგრული ფორინტი. ფინეთის რესპუბლიკაში ცხოვრებისათვის საკმარისია დღიური ოდენობა 20 евро. შვედეთის ტერიტორიაზე შესვლის მსურველმა უცხოელმა უნდა წარადგინოს მტკიცებულება, რომ აქვს დღიური სახარჯო თანხა 450 შვედური კრონა, ან 48 ევროს ოდენობით. შვეიცარიის კონფედერაციაში ფინანსური სახსრების დასამტკიცებლად დღიური თანხის ოდენობა შეადგენს 100 შვეიცარულ ფრანკს. სტუდენტების შემთხვევაში ეს თანხა 30 შვეიცარულ ფრანკამდე მცირდება. ჩეხეთის რესპუბლიკაში ფინანსური მდგომარეობის დამადასტურებლად უცხო ქვეყნის მოქალაქეს უნდა ჰქონდეს დღიურად 1100 ჩეხური კრონა. პარლამენტი 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვას იწყებს. ბიუჯეტის პროექტის პირველი საკომიტეტო მოსმენა 4 ოქტომბერს გაიმართება. ფრაქციებისა და კომიტეტების ფორმატში სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა 11 ოქტომბრამდე უნდა გაგრძელდეს. 18 ოქტომბერს კი პროექტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის შემაჯამებელ სხდომაზე გავა. 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზეა დაგეგმილი. ფინანსთა მინისტრის განცხადებით ეს საკმაოდ ამბიციური გეგმა. 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის მიხედვით მიმდინარე ხარჯები 11 მილიარდ 300 მილიონი ლარი იქნება და მთლიანი შიდა პროდუქტის 23.5% შეადგენს. ინფრასტრუქტურულ პროექტებზე კი 3 მილიარდ 700 მილიონი ლარი გაიხარჯება, მთლიანი შიდა პროდუქტის ეს 7.6%-ია. ბიუჯეტის პირველადი პროექტის მიხედვით თბილისის მერიის ბიუჯეტი გაიზრდება ასევე 100 მილიონი ლარით. პრემიერ-მინისტრმა მთავრობის რიგარეშე სხდომაზე 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვისას თქვა, რომ დამატებითი დაფინანსება მერიის მხრიდან მოთხოვნილი არის ტურისტულად უფრო მიმზიდველობისათვის და ასევე მოქალაქეების
კომფორტულად ყოფნისათვის. პირველ რიგში ინვესტორი უნდა ჩამოყალიბდეს ღრმაწლოვანი პორტის პროექტის განვითარებაზე. ეს ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა EPM ტერმინალის ღრმაწლოვანი პორტის პროექტზე დასმულ კითხვაზე საპასუხოდ განაცხადა. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკავიძის თქმით კი საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის 20 მილიონიანი ბიუჯეტის ათვისება ძალიან მცირე იქნება, რისი მიზეზიც პროგრამით დაინტერესებულთა მხრიდან დაბალი აქტიურობაა. საქართველოს ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტრო მთავრობის გადაწყვეტილებით 2020 წელს პრივატიზაციის გეგმას დაახლოებით 50%-ით გაზრდის. 2019 წლის ბიუჯეტში არაფინანსური აქტივების კლების მუხლით, ანუ პრივატიზაციით 80 მილიონი ლარის შემოსავლის მობილიზება იყო დაგეგმილი, შესაბამისად 2020 წლის საპროგნოზო მაჩვენებელი მინიმუმ 120 მილიონი ლარი იქნება. წლის პირველ 8 თვეში საქართველოში სულ 410 სამოხელეო დანაშაულია რეგისტრირებული, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 8%-ით ჩამორჩება. სამინისტრო სტატისტიკით საჯარო უწყებებში ყველაზე ხშირად სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს ასახელებს გამოვლენილად. კერძოდ იანვარ-აგვისტოს პერიოდში მსგავსი 223 შემთხვევა დაფიქსირებული, მათი გახსნის მაჩვენებელი კი 1,3%-ია. სტარტაპერების გაცნობას ვაგრძელებთ და თან ძალიან საინტერესო მიმართულებით ლევან თაღიაშვილი შემოგვერთდება სტუმრებთან ერთად, რომელიც Unmanned Technologies გაგვაცნობს, რატომ მათ მიერ შექმნილი უპილოტო საფრენი აპარატი განსხვავებული და რა უნიკალურ საშუალებებს იძლევა ის საქართველოსთვის. უკვე ლევანი გვეტყვის, ლევან დილომშვიდობის. კიდევ ერთხელ დილომშვიდობის. კომპანია კომერციული სამოქალაქო უპილოტო საჰაერო სისტემების განვითარებასა და მათ პრაქტიკაში დანერგვაზე მუშაობს, რაც მოიცავს როგორც ბიზნეს, ასევე სამეცნიერო საქმიანობას. კომპანიის დამფუძნებლების თქმით, საფრენ აპარატს 5 კილოგრამი ტვირთის გადაზიდვა შეიძლება. მისი საჰაერო დაკვირვების ფუნქციის მეშვეობით კი ხანძრის დროული აღმოჩენით ბუნების ზიანი 10 ჯერ და ზოგიერთ შემთხვევაში 1000 ჯერაც კი შემცირდება. თემაზე სასაუბროთ მისი დამფუძნებლები ივანე მაისაია და ნიკოლოზ ცუცქირიძე შემოგვერთდებიან. დილომშვიდობის, მადლობა რომ მობრძანდით. ქართულ ავიაციაზე როცა საუბრობთ, სულის მახსენდება ხოლმე, ხო გეუბნებოდით გაფრინდებიან მეთქი და აგერ გაფრინდით ფაქტია. ძალიან ბევრი უპილოტო საფრენი აპარატი გვინახავს. რითი იქნება თქვენი ქართული ანალოგი უნიკალური და რა შესაძლებლობები ექნება მას? ივანე, შენ დავიწყოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ უპილოტო საფრენი აპარატი რაც შეეხება, ეს არის მცირე ზომის ტაქტიკური უპილოტო საფრენი აპარატი, რომელიც გამოირჩევა იმით, რომ აქვს ხანგრძლივი ფრენის დიდი ხანგრძლივობა. ეს არის ჰიბრიდული სისტემა იქნება ინტეგრირებული, მას ექნება ერთი შიდაწვის ძრავი, რომელიც გადაიყვანს მას კლასიკური თვითფრენავის ფრენის რეჟიმში, რა დროსაც დიდი ენერგია იზოგება. ამავდროულად გააჩნია მას 4 ელექტრომოტორი, რომელიც უზრუნველყოფს ვერტიკალურ აფრენას და დაფრენას და ეს თავისთავად გამორიცხავს ისეთ საშუალებებს აფრენისთვის და დაფრენისთვის, როგორც არის თქვა, აეროდრომები, კატაპულტები, სხვა მე დამჭერი მიღების მოწყობილობები და საკმაოდ ძვირადღირებული, როგორც თვითონ ეს მოწყობილობები და ეს ინფრასტრუქტურა, ასევე მათი ტექნიკური ექსპლუატაცია. ნიკოლოზ, როგორ მიხვედით ბოდიში, როგორ მიხვედით აი ამ პროცესამდე, რომ მსგავსი უნიკალური და ასე ვთქვათ, ჰიბრიდული და ენერგოეფექტური უპილოტო საფრენი აპარატი მიიღეთ, მთელი მსოფლიო ჩართული არის და ძალიან ბუმი არის ფაქტობრივად აი ამ უპილოტო საფრენი აპარატების და თქვენ როგორ მიხვედით ამ შედეგამდე? პირველ რიგში მოგესალმებით, ანუ თავიდან იდეა გავუჩნდა ივანეს და გაგვაცნო მე და ამირა ჩვენი მეგობარია და ანუ ჩვენს ძალიან მოგვეწონა ღვთოვანდით. კარგი იდეა იყო და ანუ დავიწყეთ ფიქრი თუ აი როგორ უნდა აგვეწყო თანხები საიდან მოგვეძებინა, რაში გამოვიყენებდით, რამდენად საჭირო იყო და ანუ შემდეგ დავიწყეთ ესე ფიქრი. დავიწყეთ მე ანუ ესე რომ ვთქვათ, ვანომ დაიწყო, ანუ პროგრამულად შექმნა, სპეციალურ პროგრამებში მუშავდება, ანუ როგორ იქნება და ფორმა, აეროდინამიკა, ყველაფერი გათვალა ვანომ და შემდეგ უკვე დავიწყეთ, ესე რომ ვთქვათ, ხელით მომზადება ყალიბის, ჯერ საყალიბე გავაკეთეთ, შემდეგ ყალიბი. და უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მცირე ზომის პროდუქტი. კი, ეს მცირე ზომის. რეალური რომელსაც დაამზადებთ. 1/3-თან არის ეს შემცირებული. და ანუ შემდეგ მივიღეთ ფუზელაჟი. და გვჭირდებოდა ფრთები. შემდეგ მე ინოვაციების სააგენტო დაგვეხმარა, დაგვიმზადა საყალიბე მასალა. შემდეგ გავაკეთეთ და შევასხით ფრთები, ესე რომ ვთქვათ. შემდგომი გრანტი იყო ისევ ინოვაციების სააგენტომ გრანტი მოგცა 5000 ლარიანი და უკვე მოტორები და ავტოპილოტი და შესაბამისად. ეს 5000 ლარი საჭირო არის იმისთვის, რომ მცირე პროტოტიპი აწყოთ. მხოლოდ ამისთვის. მცირე ზომის. ეს ავაწყეთ უკვე, რომელიც გამოვცადეთ, ის კადრების ალბათ რას თქვენთან უკვე არსებობს, ეს მაგის ჩანაწერია. შევამოწმეთ ძილისებრი ფუნქციონალური
მხარე, როგორ იმუშავებდა, კონსტრუქცია რამდენად იქნებოდა. აი, საბოლოო ვარიანტზე ვისაუბროთ, როდესაც უკვე დიდი ზომის საფრენ აპარატს დაამზადებთ, მას რა შესაძლებლობები ექნებათ? ჩვენ აი საკადროში თქვით, რომ სახანძრო დავუშვათ საშუალებები იქნება თუ სხვადასხვა დატვირთვა ექნება, მას აი ამაზე რომ ვისაუბროთ უფრო ძირითადად. კი ბატონო, დიდი მოდელს რაც შეეხება, ის იქნება 4 მეტრი ექნება ფრთის გაქანი, ანუ ფრთების ბოლოებს შორის დაშორება, სიგრძეში იქნება დაახლოებით 2 მეტრი და წონა იქნება 35 კილოგრამი. აქედან 5 კილოგრამი იქნება სასარგებლო ტვირთი, რომელიც განთავსდება მის შიგნით კონსფიუზელაში, რაც ასევე უზრუნველყოფს მის დაცვას და დაცულ მდგომარეობაში გადატანას. რა შემთხვევაშიც ის განასხვავებს სხვა არსებული საფრენი აპარატებისგან, რომელსაც თქვა მსგავსი უნარები აქვს, ძირითადად როცა ამბობენ ეს სასარგებლო ტვირთს, გულისხმობენ როგორც წესი სენსორებს, თერმულ სენსორს და ვიზუალურ სენსორს, რომელიც გამოიყენება დაკვირვებისთვის. ამას გააჩნია მაგის გარდა, მაგ სენსორის გარდა, რომელიც დაახლოებით 3 კილოა, გააჩნია კიდე 5 კილოგრამიანი ტვირთამზეო. რაც შეეხება გამოყენებას, გამოყენება ფაქტიურად ძალიან ბევრ სფეროში შეიძლება, ეს არის როგორც პირველად დახმარების, გადაუდებელი სიტუაციების, კრიზისების მართვის და რაც მთავარია და რაც ალბათ ყველაზე დიდი გამოყენება შეიძლება ქონდეს, ეს არის გარემოს მონიტორინგი და ნაადრევი პრევენცია თუნდაც ხანძრების, როცა აღმოჩენილია მცირე ზომის ტერიტორია დაკვამლიანება და სიტყვაზე ადამიანისთვის მიუვალ ადგილას არის და შეიძლება აღმოჩნდეს 1 და 2 დღის შემდეგ და ამაზონს თუ ავიღებთ საერთოდ რამდენიმე კვირის შემდეგ აღმოჩნდება. ბიზნეს გეგმაზე რომ ვისაუბროთ, საქმიან დილაში ვართ მაინც და უფრო ბიზნესის კუთხით რომ წავიყვანოთ, როგორია თქვენი საომალო გეგმები? აპირებთ უფრო მასშტაბური წარმოების გაკეთებას თუ თქვენ გექნებათ მხოლოდ და გარკვეულ სერვისს გაუწევთ, ანუ როგორ აპირებთ ამ მიმართულების განვითარებას სამომავლოდ? ბიზნეს გეგმას რაც შეეხება, პირველ ეტაპზე რაც გვინდა, ეს ბოლოს რაც მივიღეთ ინოვაციის ცენტრისგან გრანტი 100,000 ლარის ოდენობით, მაგან მოგცა საშუალება, რომ ავაწყოთ 2 სრული ზომის პროტოტიპი და დავიწყოთ მათი გამოყენებით სერვისები შევთავაზოთ ქართულ ბაზარს. ჯერ სერვისებით იწყებთ. რა თქმა უნდა, ქართულ ბაზარზე ზოგადად სამომავლოდაც ალბათ სერვისებით გავაგზავნებთ, რა ვინაიდან არ არის დიდი მოცულობის ბაზარი. რაც შეეხება მსოფლიო ბაზარს, ეს არის რამდენიმე მილიარდიანი ბაზარი, ჩვენი სამიზნე ბაზარს თუ შევეხებით და იზრდება დრამატულად, ესე რომ ვთქვათ, დიდი სისწრაფით. და გეგმავთ, რომ უკვე იქ გავიტანოთ პროდუქტი და რაც მთავარია, დავაკმაყოფილოთ ის რეგულაციების მოთხოვნები, რაც არსებობს ამერიკაში და თქვათ ევროპაში. ყველაზე დიდი მოთხოვნები ამ ორ ქვეყანაშია. და ამისთვის საჭიროა თითოეული დეტალი, თითოეული კონსტრუქცია, თვითონ უსაფრთხოებას ექცევა განამწყვეტი მნიშვნელობა და დაცვის სისტემები უნდა ქონდეს უმაღლეს დონეზე. და გეგმავთ უკვე მცირე წარმოება შევქნოთ ეს ნიშნავს 100 ერთეულამდე წელიწადში, მაქსიმუმ 100 ერთეული. რამდენად რეალურია, რომ წელიწადში 100 ერთეული აწარმოოთ და შედარებით ეს თქვენი მასშტაბის ამბავში უკვე ალბათ დიდი რიცხვად თითლება. ეხლა 100 მსგავსი პროტოტიპის წარმოქმნა არ არის ალბათ მარტივი და რამდენად არის ამის შესაძლებლობა, რამდენად გაქვთ ამის რესურსები და ზოგადად პოტენციალი. არა, 100 უბრალოდ ვახსენე კლასიფიკაციისთვის წარმოების, ამ მცირე წარმოებას ეხება საქმე. შეიძლება დაახლოებით გეგმავთ 30 ცალი საწყის ეტაპზე და შესაძლებელი არის იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ შედარებით სხვა მსგავსი შესაძლებლობა ზოგადად საფრენ აპარატებთან, სხვა არ პილოტირება და უპილოტოსთან გაცილებით ეკონომიური იქნება თვითონ შესაწყიდად, იმიტომ რომ საქართველოში ინტელექტუალური რესურსიც და იგივე ფიზიკურ-ტექნიკური რესურსით საკმაოდ ხელმისაწვდომია, ასევე გვაქვს მოქნილი რეგულაციები და უფრო მარტივად შეგვიძლია ამ ყველაფრის განვითარება. და სწრაფად. ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენს საქმიანობაში. რა გამოცდილება გიმაგრებთ ზურგს და როგორ მოხვედით სანამ შექმნიდით აი ამ უპილოტო უნიკალურ საფრენ აპარატს? ესე იგი ანუ გამოცდილებას რაც შეეხება უპილოტო საფრენ აპარატებზე, პირადად მე მუშაობ 10 წელია, შეიძლება ესე ითქვას, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ტექნიკური მიმართულებებით მომწია მუშაობა ამ პერიოდში. და რამდენიმე დიზაინს გვაქვს შექმნილი, ერთ-ერთი ბოლო იყო Airbus Cargo Drone Challenge-ისთვის, რისთვისაც მივიღეთ სერტიფიკატი Airbus-ის თავდაცვის და კოსმოსის დეპარტამენტის განყოფილებისგან, მიმართულებისგან მოკლედ. ასევე იყო მანამდე მაღალი ფრენის ჭერის ხანგრძლივი მოქმედების უპილოტო საფრენი აპარატი და შემდეგი იყო მესამე იყო ეს. ასევე გამოცდილება ტექნიკურ დარგში ნიკოლოს აქვს უფრო პრაქტიკული მიმართულების გამოცდილება.
ჩვენთან ერთად ჩართული არიან ჩვენი მეგობრები, რომლებიც არის ერთი ფიზიკოსი გვყავს, რომელიც ალტერნატიული ენერგიების მიმართულებით მუშაობს და ასევე გვყავს ელექტრული ინჟინერი კიდე, რომელიც ჰიბრიდულ სისტემას. და აი ბოლოს კი არ წავიდეთ, ვინ იქნება თქვენი სამიზნე აუდიტორია? ესე ძალიან საინტერესო არის კონკრეტული კომპანიების სამეცნიერო ჯგუფები თუ ვისზე გაქვთ გათვლილი ძირითადად? ესე იგი, რამდენიმე სამიზნე აუდიტორია გვყავს თავიდან. დასაწყისში ეს არის პირველ რიგში გარემოსდაცვის სააგენტოები, რაც არის და კრიზისების მართვა. ეს ორი მიმართულება გვინდა, რომ ჯერ ხანძრის ამბავი ალბათ გარემოს თემა, ესე რომ ვთქვათ, ჩამოვაყალიბოთ კონცეფცია, რა დროსაც რომ წარმოიდგინოთ, ვთქვათ, დღის რაღაც პერიოდში საფრენ აპარატები ახორციელებენ ავტომატურ მონიტორინგს, სრულად ავტონომიურია და ეს გადმოიცევა ლაივ რეჟიმში და ლაივ მონიტორინგის საშუალება ეძლევათ გარემოსდაცვით ორგანოებს. შვენიერი. ძალიან კარგი იდეა და წამოწყება არის, მე წარმატებებს გისურვებთ გულით და იმდენად განსხვავებულია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებისთვის არის განწერილი, თუ ბოლომდე მიიყვანთ ამ საქმიანობას, ასე რომ ჩვენ მხარდაჭერა თქვენ და წარმატებები unmanned air technologies. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ივანე მაისაია და ნიკოლოზ ცუცქირიძე იყვნენ ჩვენი დაფუძნებლები, ჩვენი სტუმრები. მადლობა ლევანს. განვაგრძობ ჩვენ საქმიან დილას 29 სექტემბერს კომპანია არქი მარკელები ზრუნავენ პროექტის ფარგლებში, მორგი ღონისძიება გამართა და არქი ისანის ეზოში მაცხოვრებლების დასაახლებლად და მათი შვილების გასართობად ნამდვილი დღესასწაული მოაწყო. მზიანი უქმეები მხიარული გართობისთვის კარგი ხელშემწყობი არ მოჩნდა. კვირადღე არქი ისანის მაცხოვრებლებისთვის უჩვეულოდ ხმაურიანი აღმოჩნდა. არქელები ზრუნავენ პროექტის ფარგლებში, კომპანია მობინადრეების უკეთ გასაცნობად და მათ დასაახლებლად ახლად გახსნილ რეკრეაციულ ზონაში გასართობი ღონისძიება მოაწყო. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ არქი ისანის ეზოში, ჩვენს არქელებთან, ისანის მაცხოვრებლებთან ერთად, იმისთვის, რომ კიდევ ერთი ძალიან სასიამოვნო საღამო გავატაროთ მათთან ერთად. დღეს გვაქვს გასართობი ღონისძიება არქი ისანის მაცხოვრებლებისთვის, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა გვაქვს მათთვის დაგეგმილი. ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს გავსი ღონისძიებები, ვინაიდან ჩვენი მიზანი არის, რომ მაქსიმალურად ახლოს ვიყოთ ჩვენს არქელებთან, ჩვენს მაცხოვრებლებთან და რა თქმა უნდა, ჩვენ მაცხოვრებლებმაც გაიცნონ ერთმანეთი. ცოცხალი მუსიკა, ბენდის შესრულებით, ანიმატორები, არაერთი გასართობი აქტივობა, საჩუქრები და საზეიმო ტორტი. ეს არასრული ჩამონათვალია იმ სიურპრიზებისა, რომელიც კომპანიამ არქი ისანის მაცხოვრებლებისთვის მოაწყო. ღონისძიების ფარგლებში არქელები ერთმანეთს კალათბურთით შეეჯიბრნენ. გამარჯვებულებმა კი ზაზა ფაჩულიას მიერ ხელმოწერილი ბურთები მიიღეს. ძალიან მოგწონს დღევანდელი ღონისძიება. დღეს ოჯახთან ერთად ვარ. ბავშვები ხალისობენ, ისევე დიდები ხალისობენ. ძალიან კმაყოფილები ვართ. ჩემი შვილები ძალიან ერთობიან, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მეზობლებს გავიცნობთ გარემოს შევეგუებით, აი ძალიან მოხარული ვარ. მნიშვნელოვანია, იმიტომ გავიცნობთ წინასწარ მეზობლების, ამეზობლ რაღაც ჩამოყალიბდება რაღაც და გვექნება ურთიერთობა ერთმანეთში და კარგია მოკლედ. ეს რაც უფრო ბევრი იქნება ასეთი ღონისძიებები, მით უფრო კარგია ალბათ. არქი ისანის კომპლექსის ტერიტორიაზე გამწვანებული სივრცის საერთო ფართობი 1 ჰექტარია. კომპანია მობინადრეების სრულყოფილი დასვენებისა და განტვირთვისთვის ეზოში დამატებით ათეულობით ხემცენარე დარგო. გამწვანებული სივრცის გარდა ეზოში მოეწყო სპორტული მოედანი, დასასვენებელი ადგილები, ველობილიკები, სავარჯიშო და საბავშვო ზონები. არქი ამ ეტაპზე 20 დასრულებულ, 20 მიმდინარე პროექტსა და 10,000-ზე მეტ არქელს აერთიანებს. სოციალური წლის ბიუჯეტში განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ბავშვებს, პენსიონერებს, ზღვაწმოსილ მოხუცებს, მასწავლებლებს, ექიმებს, სამართალდამცველებს და ჯარისკაცებს. ეს არის გეგმა ბიუჯეტისა, რომელიც მთავრობის განცხადებით სოციალურ მიმართულებაზე და ადამიანის კეთილდღეობაზეა ორიენტირებული. პროექტის მიხედვით, რომელიც განხილვაც პარლამენტში უნდა დაიწყოს 2020 წლიდან პენსია 20 ლარით იზრდება, ივლისიდან 60 წელს გადაცილებული პენსიონერებსა და პირველ ჯგუფში შემოპირებს პენსია კიდევ 30 ლარით გაიზრდებათ. 2020 სასწავლო წლისთვის სკოლის მასწავლებლების ხელფასი 300 ლარით გაიზრდება, იზრდება საბავშვო ბაღის მასწავლებელთა ხელფასით. სრულ განაკვეთზე მყოფი მასწავლებლების ანაზღაურება იზრდება როგორც მიმდინარე, ასევე მომავალი სასწავლო წლის განმავლობაში, რაც ნიშნავს 2020 წლის სასწავლო წლისთვის მასწავლებლების ხელფასი გაიზრდება კიდევ 300 ლარით, 2020 წლის სასწავლო წლისთვის საბავშვო ბაღის მასწავლებელთა ხელფასი გაიზრდება საშუალოდ 100 ლარით.
ჯამში 2020 წელს საქართველოს ნაერთი ბიუჯეტის მოცულობა 16 მილიარდ ლარს მიაღწევს, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია. მთავრობის მიერ გავრცელებული ინფორმაციით კი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის მილიარდ 120 მილიონი ლარით ზრდა არის დაგეგმილი. რის უდიდესი ნაწილიც სოციალურ ხარჯებსა და საჯარო სექტორში დასაქმებულთა ანაზღაურების ზრდას მოხმარდება. რის ხარჯზე იზრდება ეს ხარჯები? თან სოციალური. ამ კითხვით უნდა დავიწყოთ საუბარი სტუმართან. გიორგი კაკაურიძე, ფინანსთა მინისტრის მოადგილე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიორგი და გაგიმეორებთ კითხვას. ზრდა ნაერთი ბიუჯეტის მოცულობა ნამდვილად ძალიან დიდი არის. ზრდა მილიარდს აჭარბებს. საიდან მოდის ეს თანხა? იგეგმება თუ არა გადასახადების გაზრდა, მაგალითად აქციის გადასახადის გაზრდა? ან საიდან მოგაქვთ თანხა? მოდი მე არ ჩამოვთვლი ვარიანტებს. თქვენი ვერსია მითხარით. რაც შეეხება დამატებით შემოსავლებს 2020 წელს ეს ძირითადად დაკავშირებულია იმ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებთან, რომელიც დაგეგმილია 2020 წლისთვის, ეს არის რეალური ეკონომიკური ზრდა 5%-ის ოდენობით, რაც რა თქმა უნდა გვაძლევს დამატებით რესურსს ბიუჯეტში და შესაბამისად ეს რესურსი მაქსიმალურად არის გადანაწილებული იმ საჭიროებებზე და იმ მიმართულებებზე, რომელიც უკვე არაერთხელ გაჟღერდა და თუ საჭირო გახდება, რა თქმა უნდა კიდევ გავიმეორებ. ანუ ჩვენ ვიღებთ ძირითადად საფუძვლად 2020 წლის მომზადების ბიუჯეტის მომზადებისთვის. პირველი ეს იყო, რომ ჩვენ ეკონომიკური პარამეტრები უნდა შეგვენარჩუნებია იმ დონეზე, რომელიც ჩვენი ეკონომიკური განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი. ეს არის დეფიციტის დაბალი მაჩვენებელი, ეს არის ვალის დაბალი მაჩვენებელი და ეს არის კაპიტალური ხარჯების ის აუცილებელი ნიშნული, რომელიც ქვეყანამ უნდა გაწიოს იმისთვის, რომ ერთის მხრივ ეკონომიკას ხელი შეუწყოს ამ მოკლევადიან პერიოდში, თუმცა ამავე დროს შექმნას ის ინფრასტრუქტურა, რომელიც გრძელვადიან პერიოდში მოგვიტანს ჩვენ უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდას. სწორედ ამიტომ ჩვენ დეფიციტი წინასწარი ვარიანტი როგორც არის და დეფიციტის მაჩვენებელს ვინარჩუნებთ. კი ბატონო, 2.7%-ის დონეზე ვინარჩუნებთ დეფიციტის მაჩვენებელს. კი ბატონო, და ვალების ნაწილს რაც შეეხება საგარეო საშინაო ვალი, აქ ასე ვთქვათ, პირველ ვარიანტში რა გეგმებია, როგორ არის გაწერილი? ჯამში ჩვენ საგარეო ვალის აღება გვაქვს საინვესტიციო პროექტებისთვის მილიარდ 170 მილიონი ლარი, ამას ემატება რეფორმებზე დაფუძნებული სესხები, რომელიც სხვადასხვა სექტორული რეფორმის განხორციელების პარალელურად ჩამოირიცხება საქართველოში, ეს არის 685 მილიონი ლარი და პლუს ეს არის აღაზინო ვალდებულებების გამოშვება დაახლოებით 900 მილიონი ლარი და ეს არის აღების ნაწილია, თუმცა ამავდროულად ჩვენ დაახლოებით 1 მილიარდი ლარის ოდენობით აღებულ ვალს დავფარავთ მომდევნო წლის განმავლობაში. ბატონ გიორგი, თქვენ ისევ მკითხოს მინდა დავუბრუნდეთ. დღეს შეგიძლიათ გითხრათ, როგორც ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენელმა, ფინანსთა მინისტრის მოადგილემ, რომ მათ შორის აქციზის გადასახადის ზრდა ან რაიმე ფორმით შემოსავლების ზრდა მთავრობას დაგეგმილი არ აქვს? რაც შეეხება გადასახადების ნაწილში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მომდევნო წელს რაიმე ცვლილებები დაგეგმილი არ არის, თუმცა ის პროექტი, რომელიც ინიცირებულია საქართველოს პარლამენტში, ეს ეხება თუთუნის დაბეგვრის ნაწილს, ეს პროექტში გათვალისწინებულია. თუმცა მომდევნო წლის რამე დამატებითი საგადასახადო განაკვეთის დაახლოებით რა მოცულობის თანხის მიღებას ვარაუდობთ თან იმის ფონზე, რომ ჩვეულებრივი ფილტრიანი სიგარეტის აქციზის გადასახადის ზრდის ფონზე გეგმა ფაქტობრივად შემოსავლისა აქ ვერ შესრულდა და რამდენიმე მიზეზი იყო დასახელებული, მაგრამ ამ ნაწილში არ მივდივართ. თქვენ რას ვარაუდობთ იგივე თამბაქოს აქციზიდან რამდენი უნდა მიიღოთ და თუთუნის შემთხვევაში დაახლოებით რა მოცულობის თანხა შეიძლება იყოს? მომდევნო წლისთვის ჯამში აქციზის გადასახადიდან დაგეგმილი გვაქვს 3 მილიარდ 380 მილიონი ლარი და აქ გათვალისწინებულია დაახლოებით 100 მილიონი ლარი, რომელიც უნდა უბრალოდ არ უნდა დაგვაკლოს იმან, რომ თუთუნზე კიდევ უფრო მეტი ხალხი არ გადავა. დღეს სამწუხაროდ რეალობა გვაქვს, რომ დაახლოებით 30% ფილტრიანი სიგარეტიდან გადავიდა მოხმარებელი თუთუნის მოხმარებაზე, რომელიც თითქმის დაბეგვრის რეჟიმის მიღმა არის დღეის მდგომარეობით, ამიტომ აუცილებელია ეს უთანაბრობა გარკვეულწილად გასწორდეს და ეს არ დაგვაკარგებს მომდევნო წელს დაახლოებით 100 მილიონ ლარს. ეს რა თქმა უნდა აქციზი იმაზე ნაკლები იქნება მომდევნო წელს, თუმცა მილიარდ 380 იქნება ჯამში აქციზიდან მიღებული თანხები. პენსიის ზრდასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, ჩვენ ეთერშიც ბევრი ვისაუბრეთ იმ თქვათ ზრდაზე, რაც თქვათ დამატებით ხელფასებს შეეხებოდა და ეხაც ჩამოვთვალეთ, მაგრამ კონკრეტულად პენსიასთან დაკავშირებით, როცა 50 ლარი იყო დასახელებული, პრინციპში 2 წლის წინაც მთავრობას გეგმაში ჰქონდა, რომ არჩევნებამდე ყოველწლიურად პენსია გაიზრდებოდა 20 ლარით. ეს წინასწარ იყო განსაზღვრული და მაშინ ითქვა, რომ ეს იყო ქართული ოცნების მხრიდან კარგი საქციელი, რადგან ეს არ იქნებოდა პოპულისტური წინასაარჩევნოდ და შემდეგ უკვე შემოვიდოდა ინდექსაცია. აი ამ ნაწილში წელს რა შეიცვალა?
როცა 2020 წლის ბიუჯეტზე დაგეგმა დაიწყეთ. ის რომ ჩვენ კი ბატონო, მოგახსენებთ, თქვენ კარგი თემა ახსენეთ, ეს არის ინდექსაცია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ინდექსაცია სწორედ მოგებული იქნება ამ სისტემაზე, საბოლოო ვერსიას ინდექსაციის მოდელისაც გავივიდით კიდევ ერთხელ ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, სოციალური კუთხით ამის გავლენებს შევაფასებთ მათთან ერთად და ვფიქრობთ, რომ წელს უკვე წარდგენილი იქნება პარლამენტში ინდექსაციის შესახებ შესაბამისი კანონმდებლობა, რომელიც გაითვალისწინებს, რომ სწორედ ეს გარკვეულ გაყოფას ასაკობრივი ზღვის მიხედვით ნაწილს პენსიონერებისას გაეძება ნომინალური ეკონომიკური ზრდის შესაბამისად, ანუ არანაკლებ, ნაწილს გაეძება არანაკლებ ინფლაციის შესაბამისად, ანუ ეს ახალი კანონმდებლობა მოგცემს იმის საშუალებას, რომ არ იყოს რეგულირებული წესი პენსიების დასთან დაკავშირებით. მაგრამ როდის აპირებთ ამ კანონის წარდგენას, პროექტის წარდგენას პარლამენტისთვის? სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოსთვის იქნება პარლამენტში წარდგენილი ეს კანონმდებლობა. რაც შეეხება იმ ნაწილს, რომ თქვა გადაწყვეტილება შეიცვალა და 20 ლარით არა და თქვა დამატებით 30 ლარით იზრდება, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება დაგეგმისას 2020 წლის ბიუჯეტში? სწორად მაგას ვაუბრობდი, ინდექსაციაც დაკავშირებული იქნება, ანუ უფრო მიზნობრიობა უფრო მეტი ამ ხარჯვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელსაც უფრო მეტი დაფინანსება ჭირდება, სწორედ მათზე იქნება მეტი თანხები მიმართული. რა თქმა უნდა, კარგი იქნება მომავალში ყველანაირი პენსიის ზრდის შესაძლებლობა ქონდეს ბიუჯეტს, თუმცა ეს რა თქმა უნდა არის დაკავშირებული ეკონომიკის მთლიან მოცულობასთან, ქვეყნის ეკონომიკის განვითარებასთან, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ ეტაპზე უნდა გავაკეთოთ ამ ინდექსაციამ და ის ნაბიჯი, რომ უფრო მეტი საჭიროების მქონე ადამიანებს გაეზარდოთ ცოტა უფრო მეტი პენსია, რასაც ბიუჯეტი გვაძლევს საშუალებას და შემდგომში უკვე ინდექსაციაც მიცემს ამ ადამიანებს იმის საშუალებას, რომ უფრო მეტით ეზრდებოდეთ ყოველწლიურად, ვიდრე იმ ადამიანებს, რომელთაც ნაკლები საჭიროება აქვთ სოციალური დახმარებები. ბატონ გიორგი, ჩვენ თავში აღნიშნეთ, რომ სოციალური მიმართულებით არის ეს ბიუჯეტი ორიენტირებული და ამავე დროს სახელმწიფო შრომის ანაზღაურებაზე არის მნიშვნელოვანი წილი ამ ბიუჯეტის პროექტში ჩადებული. აი ეს როგორ ნაწილდება უფრო დეტალურად, რომ აგვიხსნა დასაქმებულთა რაოდენობა იზრდება, რის მიხედვით ხდება გადანაწილება შრომის ანაზღაურებისა, რა გეგმა გაქვთ ბიუჯეტში გათვალისწინებული და რის მიხედვით გაწერეთ? რაც შეეხება 2020 წელს შრომის ანაზღაურების ზრდის ნაწილს, მოდი მნიშვნელოვანი სიახლე რა არის 2020 წელს მაგაზე ვისაუბროთ. ჩვენ წელსვე გავაჟღერეთ, რომ განათლების სისტემის რეფორმა საჭიროებს დამატებით რესურსს და ეს დამატებით რესურსი ძირითადად უნდა მიიმართოს მასწავლებელთა ხელფასებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ გულისხმობთ ყველა დონის განათლებაზე, როგორც სკოლამდელი განათლება, ასევე საშუალო განათლება და შემდგომ უკვე პროფესიული და უმაღლესი განათლების ნაწილში. ამიტომ ჩვენ წელსვე გადაიდგა პირველი ნაბიჯი და 150 ლარით უკვე დღევანდელი დღიდან გაეზარდათ ანაზღაურება მასწავლებლებს. მომდევნო წლის ახალი სასწავლო წლიდან კიდე დამატებით გაიზრდება მასწავლებლის ანაზღაურება, ასევე საბავშვო ბაღების პერსონალს გაიზრდება ანაზღაურება მომდევნო წლის ახალი სასწავლო წლის დაწყებიდან, ეს არის სექტემბერი. რაც შეეხება მეორე მიმართულებას, ჩვენ ეტაპობრივად გავზარდეთ ნაწილობრივ სხვადასხვა დანაყოფებში, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში, ასევე ჯარში ხელფასები წელსაც, გასულ წელსაც ნელ-ნელა ვდით და ჩვენ გვინდა რომ ეკონომიკის დასთან ერთად იმ ადამიანებს, რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო დგას, ეტაპობრივად მივცეთ ის ანაზღაურება, რომელიც ადეკვატური იქნება მათ მიერ გაწეული მომსახურების. სწორედ ამიტომ ეს არ არის ახლა რაიმე განსაკუთრებული 2020 წელს პოლიციელებს და ჯარისკაცებს ხელფასებს ვუძდით, წელსაც მოხდა მცირედის და შარშანაც მოხდა მცირედის და თუმცა რესურსი ის საშუალებასაც ვაძლევს იმდენი იმოცულობით ვაკეთებთ ამ ზრდას და რა თქმა უნდა სასურველია უფრო მეტიც და თუმცა ვერ გავაკეთებთ ჩვენ იმას, რომ ვალი ავიღოთ და ვალის ხარჯზე პირობითად ხელფასები დავაფინანსოთ. გარდა პოლიციისა და ჯარისა, ასევე მასწავლებლებისა მნიშვნელოვანია სამედიცინო პერსონალის ნაწილში, ჩვენ სასწრაფოს ექიმებსა და ასევე სოფლის ექიმის პროგრამის ფარგლებში დასაქმებულებს ასევე გავუზრდით მომდევნო წლიდან ხელფასს, წლის შუა პერიოდში მოხდება ეს, რაც ვფიქრობ, რომ მათი გაწეული შრომისთვის ღირსეული ანაზღაურების გადადგმული კიდევ ერთი ამბავია. რა კურსია დაგეგმილი 2020 წლის ბიუჯეტი 22 და 98-ზეა ბოლოს ასე ვთქვათ ვარიანტში რაც არის, ანუ ამ კურსს ძალიან კარგად მინდა თქვენც აგიხსნათ და მოსახლეობასაც რო აუხსნა, რომ ბიუჯეტი იგეგმება ლარში, ბიუჯეტი არ იგეგმება რომელიმე ვალუტაში. ამიტომ თუმცა თქვენ საგარეო ვალი ახსენეთ და ეს მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის
დამასრულებია კურსზე და მოვალზეც მოგახსენებთ. ანუ, როდესაც ბიუჯეტში წერია კურსი, ეს არის ერთადერთ შემთხვევაში, სადაც წერია ვალის მოცულობა წლის ბოლოსთვის რა კურსით არის დათვლილი. იქ არ წერია მხოლოდ ლარის დოლართან გაცვლითი კურსი. 27 სექტემბერს, როდესაც ბიუჯეტის საბოლოო ვერსია მომზადდა, რა კურსებიც იყო სხვადასხვა ვალუტებთან მიმართებაში. ეს არის როგორც ლარი დოლართან, ასევე ევრო დოლართან, SDR ეგრეთ წოდებული სხვადასხვა ვალუტები, სადაც ჩვენი ვალი არის გამოსახული, საგარეო ვალი არის გამოსახული, ყველა იმ ვალუტის კურსი არის მიწერილი იმისათვის, რომ წლის ბოლოსთვის როდესაც გადათვლა მოხდება, თქვათ რომ 27 სექტემბრის მდგომარეობით იყო დათვლილი ეს კურსით, როდესაც უკვე 31 დეკემბერი მოვა შესაბამისი 2020 წლის, იქ გადავთვლით კონკრეტულ დღეს არსებული კურსის მიხედვით. ჩვენ არც პროგნოზს ვაკეთებთ კურსისას და შესაბამისად არც ბიუჯეტს გვეგმავთ რომელიმე სხვა ვალუტაში, გვეგმავთ ლარში და ლარის მიხედვით იქნება ხარჯების განსაზღვრება. თქვენ გეიმედებათ რომ 40 მილიონის გაყიდვა ეროვნული ბანკისაგან ეფექტს მოახდენს, თქვენი განწყობები როგორი არის ამ შემთხვევაში? რაც შეეხება ეროვნული ბანკის 40 მილიონის მხოლოდ 40 მილიონის გაყიდვა, რა თქმა უნდა, ერთჯერადი გაყიდვა ეფექტს ვერ მოახდენდა. ეს არის ზოგადად პოლიტიკა ეროვნული ბანკის. ჩვენ უნდა დავუწყოთ, რომ ეროვნული ბანკმა განახორციელა სხვა ნაბიჯებიც, მათ შორის ეს არის რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა. ერთჯერადი ინტერვენციები სხვა პოლიტიკასთან ერთად, რა თქმა უნდა, სწორია იმისათვის, რომ ის მოლოდინების ჩაქრობა მოხდეს, რაც უკავშირდება, რომ კურსი უფრო მეტად იქნება გაუფასურებული, თუმცა მხოლოდ ინტერვენცია ამას ვერ გააკეთებდა. ეროვნული ბანკი მიზანმიმართულად სწორ პოლიტიკას ახორციელებს იმისათვის, რომ ერთისხური რეფინანსირების განაკვეთი გაზრდა და ინტერვენცია განახორციელა მედაკვლებული საჭიროების მიხედვით კიდევ გადადგავს დამატებით ნაბიჯებს, რაც საბოლოო ჯამში იმ მოლოდინების განეიტრალებას ემსახურება, რომ კურსი უფრო მეტად იქნება გაუფასურებული. და ინფლაციაზე შემცირების გვაძლევს დათვლის საშუალებას, კურსი უფრო უნდა იყოს უფრო ნაკლები, თუმცა სამწუხაროდ მოლოდინები რაც შექმნილია, ეს მოლოდინები განაპირობებს იმ კურსს, რომელიც დღეს გვაქვს და ეროვნული ბანკის ნაბიჯები სწორედ ვფიქრობ, რომ ამას გააკეთებს, რომ ამ მოლოდინებს გაანეიტრალებს და რეალურ წონასწორ მდგომარეობას დაუბრუნდება კურსი. ფიქრობთ, რომ მათ შორის წეღარაც ვახსენეთ, ანუ ის კურსები, რომელიც არის ამ ბიუჯეტში ასახული, მეორე და მესამე რედაქციისას შეიძლება შეიცვალოს? შეიძლება ნაკლები იყოს, მე ვფიქრობ, რომ ნაკლები იქნება კიდევ. რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ლარის კურსით, ხო კიდე ერთხელ მეორე მათ შორის არის დოლარსა და ევროს შორის სანაფარდობა SDR-ის კურსი და ასე შემდეგ და მაგის პროგნოზს რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებ, თუმცა რა მაკროეკონომიკური ფაქტორებიც არის, ვფიქრობ, რომ ლარი უფრო ნაკლები ნიშნულზე იქნება მომდევნო შეტანისას. მადლობა ბატონო გიორგი, იმედი მაქვს რომ ამის დადასტურებას მოვახერხებთ უახლოეს მომავალში და დიდი სიამოვნებით თქვენთან საუბრისას ეთერშიც. გიორგი კაკაურიძეს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ვესაუბრებოდით საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად გემშვიდობებით დღეს წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ, მუდმივად განახლებადი ამბები PM-ზე და ჩვენ ხვალ დილით 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ.